Მინასრებთ მარნეულში, სადაც დღის განმავლობაში რამდენჯერმე იყო დაძაბული ვითარება, დაპირისპირება და ხმაური, რა ხდება ახლა მარიამ ქართველიშვილი გვეტყვის დეტალებს. ქართული ოცნების მარნეულისა და გარდაბნის დელეგატმა ცოტა ხნის წინ შეაფასა მარნეულში განვითარებული მოვლენების დარგალი ამბობს, რომ კონკრეტული ოპოზიციის ჯგუფები უბან-უბან დადიან და ცდილობენ, რომ ჩაშალონ საარჩევნო პროცესი, მას შემდეგ რაც ეს ჯგუფები ჩნდებიან კონკრეტულ საარჩევნო უბნებზე, ამის შემდეგ იწყება ხმაური, დაპირისპირება, ესკალაცია, რასაც უკვე მოყვება ჟურნალისტების ეპიცენტრად ქცევა კონკრეტული ადგილის არის ხმაური თავად იძახებენ საპატრულო პოლიციას და იქმნება ქაოსი. მიზანი კი როგორც ზაურდარგალი ამბობს არის ის, რომ ჩაშალონ საარჩევნო პროცესი და გამოიწვიონ დესტაბილიზაცია ოლქში. ზაურდარგალი რამდენიმე ინციდენტს გამოეხმაურა, მათ შორის 79 საარჩევნო უბანზე განვითარებულ მოვლენებს, იცით რომ ეს უბანი ცესკომ გააუქმა. ზაურდარგალი ამბობს, რომ ის ხედავს პროვოკაციებს, წინააღმდეგ შემთხვევაში მისთვის გაუგებარია, რას ნიშნავს ოპოზიციის წარმომადგენლის ჩართული კამერის ფონზე კონკრეტულ საარჩევნო ყუთში ბიულეტენების ჩაყრა, ასევე ზაურდარგალი ამბობს, რომ მაგალითად გიორგი მუმლაძე ისევე როგორც გასულ არჩევნებში, ამ არჩევნებშიც იგივე ხელწერას მიმართავს და ის ცდილობს, რომ კონკრეტულ უბნებზე გამოიწვიოს ხმაური, რის შემდეგაც უკვე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მიდიან ადგილზე საერთაშორისო დამკვირვებლებთან ერთად და იქმნება ქაოსი. Giorgi Mumladze, Zonder ჯგუფის ლიდერი, რომელიც ყოველ არჩევნებზე სხვადასხვა პროვოკაციებს აწყობს მარნეულში, 80-დან 100 კაცამდე შემადგენლობით შევარდა უბანზე, 74 უბანზე, ყიზლაზულში, ჯერ გაუშვა გაზი და მერე დაიწყეს ხალხის ცემა. რის გამოც მოხდა ფიზიკური დაპირისპირება რეალურად. ჩემი ძმა თავის პასპორტით შევიდა და ხმა მისცა, ხო? მეორე ვადაგასული პასპორტით რატომ სხვა უნდა შევიდეს ჩემი ძმის პასპორტი და მისცეს ხმა, როგორ უნდა გააკეთოს ეს აპარატი არ მიიღებს. თავისთავად პასპორტის ფეიკია და ეს არის, ანუ ისინი უკვე პირდაპირ ოჯახთან აკავშირებენ, რომ რაღაცა შექმნან, რომ აი დელეგატიც ჩართული ამ ყველაფერში. რაც შეეხება თემას, რომლის შესახებაც ახლა ზაურდარგალი საუბრობდა, ეს უკავშირდება მისი ძმის პასპორტს, ლელომ გაავრცელა ინფორმაცია საჯარო სივრცეში და ფოტო თითქოს ზაურდარგალის ძმის პასპორტის და იქვე წარწერა იყო, რომ ზაურდარგალის ძმა ელექტრონულ უბნებზე დადის და ხმას აძლევენ მის ნაცვლად სხვა ადამიანები, თუმცა მალევე გაირკვა, რომ აღნიშნული დოკუმენტი არის ვადაგასული და ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ საარჩევნო პროცესში ახალი წესით, სადაც ტარდება ელექტრონული არჩევნები, შეუძლებელია, რომ ერთი და იგივე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტით რამდენიმე ადამიანმა მისცეს ხმა. ასეთი ავითარება მარნეულში საოლქო კომისიაში ამბობენ, რომ საერთო ჯამში 22 საარჩევნო ოლქში მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი, მოქალაქეები მშვიდ გარემოში აკეთებენ საკუთარ არჩევანს, თუ არ ჩავთვლით იმ უბნებზე, სადაც როგორც უკვე გითხარით, ოპოზიციის წარმომადგენლები მიდიან და როგორც ქართულ ოცნებაში ცოტა ხნის წინ თქვეს, სწორედ ამის შემდეგ იქნება ქაოსი და დაპირისპირება. Პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა. რუსთავისა და გარდაბნის სოფლების ქართული ოცნების დელეგატმა რუსთავსა და გარდაბანში საარჩევნო პროცესის მიმდინარეობა შეაფასა. მისი განმარტებით მოსახლეობა საკუთარ არჩევანს ღირსეულად დააფიქსირებს. ირაკლი შატაკიშვილმა არჩევნების შედეგებზეც ისაუბრა. როგორც რუსთავში, ისევე გარდაბანში ამ დრომდე ძალიან მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს არჩევნების პროცესი. რუსთავში მაგალითად მოსულია დაახლოებით 45000-ზე მეტი ამომრჩეველი, რამაც საერთო ჯამური ოდენობის დაახლოებით 53% შეადგენდა. მსგავსი მონაცემები ფიქსირდება ასევე გარდაბანში, ისე რომ ამ მშვიდ ვითარების ფონზე თითოეული ამომრჩევლის არჩევანის უფლება არის დაცული. ოპოზიცია იყო ორიენტირებული სამწუხაროდ არა 26 არა დღევანდელი დღის ჯამურ შედეგებზე, არამედ ხვალინდელ დღეზე. შეიძლება კონდეთ მათ პროვოკაციის მცდელობები იმისა, რომ ცესკოს მიერ გამოცხადებული საბოლოო საარჩევნო შედეგები, სადაც ქართული ოცნება გაიმარჯვეს, ცნობილი იქნეს არალეგიტიმურად, თუმცა არავის არ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ქართველი ხალხის უმრავლესობის ნებისაწინააღმდეგოს მოხდეს რაიმე ტიპის ჩარევა. Rogoria vitareba კახეთში, როგორ მიმდინარეობს იქ საარჩევნო პროცესი, თელავიდან მანჩი გაბელია გვერდება პირდაპირ ეთერში. კახეთის რეგიონში ამჟამად გადმოვინაცვლეთ ახმეტის ოლქში, სადაც 24 საარჩევნო უბანი არის გახსნილი, მონაცემებით 38%-ს გადააჭარბა აქტივობამ, რომელიც წუთი-წუთზე უნდა განახლდეს. საერთო ჯამში აქტივობა კახეთში მაღალია და ასევე ბოლო მონაცემებით დაახლოებით 53%-ს მიაღწია. ყველა ოლქში ჯამში არის 8 ოლქი, როგორც ცნობილია და როგორც ჩვენ ვიცით, დაახლოებით 5 საათის შემდეგ უახლესი მონაცემები იქნება ცნობილი. ქართული ოცნების დელეგატი ადგილზე არის ირაკლი გარიბაშვილი. საერთო ჯამში არჩევნები კახეთში გართულებების გარეშე მიმდინარეობს. დაიწერა რამდენიმე საათში ვარი, თუმცა როგორც საოლქო საარჩევნო კომისია განმარტავს, ყველა მათგანს აქვს ტექნიკური ხასიათი, რომელიც გავლენას ვერ მოახდენს არჩევნების საერთო შედეგზე. შუდობა მინდა, ერთობა მინდა, თავისუფლება მინდა. ყველაფერი კარგი მინდა და აი მას მივეცი ხმა. ხმა მივეცი სულიერებას, სიკეთეს, სიყვარულს, ოჯახის ერთიანობას, სიძლიერეს. ძირითადად 7 ვითარებაში მიმდინარეობს, აქტივობა მაღალი არის, რაიმე შეფერხება ხმისმიცემის პროცესში არ არის. არის ხოლმე გარკვეული პროვოკაციები, როდესაც ცდილობენ, რომ უბანზე ან უბნის გარეთ რაღაცა მithom და ზედმეტი ინტერესის გამოჩენით გარკვეული, ასე ვთქვათ, დაძაბულობა შეიტანონ როგორც საარჩევნო უბანზე, ასევე საარჩევნო უბნის გარეთ. მაგრამ ეს ძალიან ერთეული ინციდენტია, რაც აბსოლუტურად არ, ასე ვთქვათ, ახდენს გავლენას ხმისმიცემის პროცესზე. ხმა მივეცი მშვიდობას, ქვეყნის განვითარებას, ღირსებით ევროპისკენ ცვლას და ჩვენი ქვეყნის ნათელ მომავალს. Მუნიციპალიტეტის მასშტაბით 7 გარებოში მიმდინარეობს არჩევნები, ძალიან მაღალი აქტივობა არის. მიხარია, რომ როგორც გასულ არჩევნებზე ჩვენი მაცხოვრებლები, ჩვენი ამომრჩევლები 7-დან ცივილიზებულად აფიქსირებენ თავიანთ არჩევანს. საჩივრები არ არის და ის დილის პროცედურებზე იმის ტექნიკური ხასიათის საჩივრები, რაც ის ხარვეზები აღმოფხვრილია, რაც დაიწერა. და ამ დროისათვის უნებზე არის სიწყნარე და მიმდინარეობს სრული პროცედურების დაცვით. კახეთში 125,500 ამომრჩეველმა საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიცია უკვე დააფიქსირა. ხმისმიცემის პროცესი გრძელდება, რაც შეეხება მცირე ინციდენტებს, ეს იყო ძირითადად უბნის გარეთ, როგორც განმარტავენ კომისიის წარმომადგენლები, მათ შორის იყო ერთ-ერთ ტელეკომპანიასა და პარტიის წარმომადგენლობას შორის დაპირისპირება, სადაც იყვნენ ასევე მოქალაქეები, რაიმე ტიპის მნიშვნელოვან გართულებას კახეთში ადგილი არ ჰქონია. 256 უბანი არის გახსნილი. 90%-ში არის ელექტრონული წესით ხმისმიცემა, სადაც რაიმე ტიპის ხარვეზი გამოკვეთილი ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა და 19 პოლიტიკურ სუბიექტს შორის აკეთებენ ამომრჩევლები არჩევანს. მადლობა მანჩი გაბელია. საარჩევნო პროცესს აკვირდებიან საერთაშორისო დამკვირვებლები. გერმანელი დამკვირვებლის შეფასებით, ხმისმიცემის ელექტრონული სისტემა შეცდომის დაშვების რისკებს გამორიცხავს. ულრიხ სინგერი საარჩევნო პროცესს მარნეულში დააკვირდა. საერთაშორისო დამკვირვებლის თქმით, იქ ამომრჩევლის საკუთარ არჩევანს თავისუფალ და მშვიდ გარემოში აკეთებს. მარნეულში ხმისმიცემის პროცესი შესანიშნავად მიმდინარეობს. ყველა, ვისაც სურს ხმისმიცემა, თავისუფლად აკეთებს ამას. ერთ-ერთი პიროვნება არასწორად მოვიდა საარჩევნო უბანზე და გადაამისამართეს შესაბამის უბანზე, რაც სწორი ქმედება იყო. არანაირ დარღვევას ადგილი არ ქონია. მშვიდად მიმდინარეობს ყველაფერი. ძალიან კარგი შთაბეჭდილება მრჩება. აქტივობაც საკმაოდ მაღალია. ეს არის თავისუფალი არჩევნები. კენჭისყრა ფარულად მიმდინარეობს. ხმისმიცემას აქ არავის აიძულებენ და ვერც აიძულებენ. ეს შეუძლებელია. ფიქრობ, კარგი იქნება თუ კი ამ ელექტრონულ სისტემას გერმანიაშიც დავნერგავთ. ძალიან კარგია, რომ ხმები ორჯერ დაითვლება და ეს კიდევ უფრო მეტად გამორიცხავს რაიმე შეცდომის დაშვების რისკს. ახლა აჭარაში უნდა გადავინაცვლოთ და მეგინ არსავიძე ჩაართოთ ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. მთელ დღის განმავლობაში ბათუმში რადიკალური ოპოზიცია მართავს ბრიფინგებს და ყველა პარტიაში საუბრობენ გარკვეულ დარღვევებთან დაკავშირებით და ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ არჩევნები მიმდინარეობს არაერთი დარღვევის ფონზე. ყურადღებას ამახვილებენ აჭარაში იმაზე, რომ თითქოს უბნებზე ძალიან ხშირად არიგებენ ერთ ადამიანზე ორ-ორ ბიულეტენს და სწორედ ამაზე დაყრდნობით აცხადებენ ნიკა გვარამიას პარტიაში, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ არჩევნები შესაძლოა სამართლიანად არ ჩაითვალოს და სწორედ ამაზე დაყრდნობით ცდილობენ, რომ წინასწარ მოხდეს არჩევნების დისკრედიტაცია. ამ საკითხებთან დაკავშირებით ისაუბრა საოლქო კომისიის თავმჯდომარე, მან აღნიშნა, რომ იმ შემთხვევაში თუ ერთეულ უბნებზე მოხდა მსგავსი შემთხვევა, რომ ადამიანური შეცდომის გამო კონკრეტულად ერთ ადამიანს ორი ბიულეტენი მისცეს, ადგილზე არიან დამკვირვებლები, ასევე ადგილზე არის ელექტრონული მოწყობილობები და ტექნოლოგიების გამოყენებით ტარდება არჩევნები, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ტექნოლოგია არ მიიღებს ორ ბიულეტენს და დეტალურად განმარტა საოლქო კომისიის თავმჯდომარემ, რომ ამის საფრთხე უბნებზე არ არსებობს. ბათუმში უბნების ძალიან დიდ რაოდენობაზე გასცემენ ერთ ამომრჩეველზე ორ ბიულეტენს. მთელი დღის განმავლობაში არც არჩევნო პროცესმა, კერტის კენჭისყრის პროცესმა ისე მოჩაიარესა ადამიანები ორ ბიულეტენს ველოდნენ, რომელიც დემოკრატიულ და სამართლიან არჩევნებზე გვაქვს საუბარი. ბათუმის საოლქოს არჩევნო კომისიაში წარმოდგენილია სულ 5 საჩივარი, 5 მათგანი ელექტრონული გზით არის შემოტანილი და ყველა ეხება პროცედურულ დარღვევებს. დაახლოებით 4-5 ფაქცია საუბარი, სადაც რეგისტრატორმა ორი ბიულეტენი ერთად გადასცა. იმიტომ რომ ეს ბიულეტენები არის დასტატ შეკრული და ეს არის ჩვეულებრივი ადამიანური შეცდომა, მაგრამ ადამიანურ შეცდომას არ უშვებს ჩვენი ტექნოლოგია, რომელიც ორ ბიულეტენს გამორიცხული არ მიიღებს. 15 საათისათვის აჭარის რეგიონის 317 უბანზე გამოცხადებულია 132,857 ამომრჩეველი, რაც საერთო რაოდენობის 51.99% შეადგენს. აქტივობა საკმაოდ გაზრდილია. თუ შევადარებთ 20 არჩევნების 15 საათიან მდგომარეობას, იყო 36.1%. საერთო ჯამში პროცესი მიმდინარეობს შვიდად, მიუხედავად იმისა, რომ ასეთი მასშტაბით ელექტრონული ტექნოლოგიები პირველად გამოიყენება აჭარაში და სრულიად საქართველოში. ბუნებრივია, რომ მცირე ხარვეზები იყო და იქნება, მაგრამ საერთო ჯამში ამას პროცესზე მნიშვნელობა და დიდი გავლენა არ მოუხდენია. როგორც მოისმინეთ, აჭარაში აქტივობა საკმაოდ მაღალია და შეადგენს თითქმის 42% და რამდენიმე წუთში ველოდებით, რომ ეს ინფორმაცია კიდევ განახლდება. პირდაპირ ეთერში მე გინა არსავიძე საუბრობ და ერთ-ერთი დამკვირვებელი ოლისეი ვართანიანი აცხადებს, რომ ორ უბანზე შენიშნა ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი მედია საშუალებებს წარმოადგენენ. მისი თქმით, როგორც ჩანს, ტენდენცია, როდესაც პოლიტიკოსები რეგისტრირდებიან როგორც მედია, რათა აკონტროლონ ხმის მიცემის პროცესი. ორ უბანზე შევნიშნე ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი წარმოადგენენ მედიას საშუალებას. როგორც ჩანს, ტენდენციაა, როდესაც პოლიტიკური წარმომადგენლები რეგისტრირდებიან როგორც მედია, რათა აკონტროლონ ხმის მიცემის პროცესი. გორშის საპარლამენტო არჩევნები მშვიდ გარემოში მიმდინარეობს და კენჭისყრის პროცესი კარგად ორგანიზებულია. ასეთ შეფასებას აკეთებს საერთაშორისო დამკვირვებელი საფრანგეთიდან. ვალერი მარის სტეფანის განცხადებით, არჩევნო უბნებზე, რომელსაც დააკვირდა, ადგილი არ ჰქონია არანაირ ინციდენტს. საერთაშორისო დამკვირვებელი აღნიშნავს, რომ ამორჩეველთა აქტივობა მაღალია. კენჭისყრის პროცესი მშვიდად მიმდინარეობს და კარგად ორგანიზებულია. პერსონალის და ამომრჩეველიც მოტივირებულია. ქართველი ხალხი გონიერებით გამოირჩევა, იგრძნობა პატრიოტული სულისკვეთება. ყველაფერი მკაცრად კონტროლდება. პროცესი არის თანამედროვე, მშვიდი, არანაირ ინციდენტს არ გონია ადგილი და იმედია მთელი დღე ასე ჩაივლის. ხალხი დაინტერესებულია ხმის მიცემით, ისინი საკუთარ მომავალზე ზრუნავენ. მართველი გუნდი ოპოზიციის მხრიდან კონკრეტულ დარღვევებზე და პროვოკაციებზე საუბრობს, მათ შორის საუბარია უკანონო აგიტაციაზე, დეзинფორმაციებზე, რომელსაც ადგილი აქვს და დისკრედიტაციის მცდელობაზე. სამწუხარო არის, რომ ეს პირველი არ არის მათი მხრიდან, ყოველთვის არჩევნებზე ასე იქცევიან და ამ არჩევნებზე ალბათ განსაკუთრებულობით გამოირჩევიან, იმიტომ რომ ოპოზიცია აგებს და ეს არის სასოწარკვეთაში ჩავარდნილი გუნდის ჯგუფის მოქმედება და ცდილობენ მაქსიმალურად დესტრუქცია შექმნან და მაქსიმალური რადიკალიზმს მიმართონ. Ჩვენ უკვე ვხედავთ ოპოზიცია თუ რაოდენ მძიმე მდგომარეობაშია. იმიტომ რომ ფაქტობრივად სალაპარაკოც არაფერი აქვს. ეხლა ისინი რა თქმა უნდა ცდილობენ რომ ამ პროცესს რაღაცნაირად ჭრილი მიაყენონ და სრულიად უსაფუძვლო შეფასებებით შეიძლება რაღაც საჩივრების დაწერონ, გააკრიტიკონ რომელიმე უბანზე არსებული მდგომარეობა, მაგრამ ნუ ეს არის ყველაფერი თითიდან გამოწვეული შემთხვევები. თლიანობაში ყველა ხედავს რომ არჩევნები მიმდინარეობს 7 მდგომარეობაში არებაში სამწუხაროდ ხედავთ ოპოზიციური პარტიების მხრიდან არაერთ პროვოკაციას იმისთვის რომ მათ რაიმე ფორმით შეძლონ და ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების არჩევნის გაკეთებას რა თქმა უნდა ნათელია ყველასთვის ის რომ ქართული ოცნება დღეს კიდევ მორიგ გამარჯვებას მოიპოვებს და საქართველოს მოქალაქეები კიდევ ერთხელ რიგით მეცხრე ჯერ დაუჭერენ მხარს ქართული ოცნების პოლიტიკას და რა თქმა უნდა ყველა ამ სპეკულაციას არავითარი შედეგი არ აქვს. Ჩვენი გადამღები ჯგუფები მთელი ქვეყნის მასშტაბით აშუქებენ არჩევნებს, როგორია ვითარება მესტიაში, ამას ნინი ჩუბინიძე გვეტყვის. Andres მონაცემებით მესტიაში მოქალაქეთა 45%-მა საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა. Ამ მრჩევლებმა, რომლებმაც უკვე თავისი კონსტიტუციური უფლება გამოიყენეს, ამბობენ, რომ ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას ალტერნატივა არ გააჩნია. Ისინი ასევე მოუწოდებენ თანამოქალაქეებს, რომ ქვეყნის გადამწყვეტ არჩევნებზე არ დარჩნენ სახლში, გამოიყენონ საკუთარი ხმის უფლება და მოვიდნენ საარჩევნო უბანზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მესტიის პირველ საარჩევნო უბანზე, იქ სადაც ელექტრონულად მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი, ამ დროის მონაცემებით კი ამ უბანზე კონკრეტულად ამ მრჩეველთა 50%-მა უკვე დააფიქსირა საკუთარი არჩევანი. Საქართველოს და გავამჯობესოთ. მე შვილიშვილთან ერთად მოვედია. მოვედი, იმიტომ რომ ჩემ შვილიშვილმა მომავალში გემრიელი და ტკბილი და ბედნიერი ცხოვრებით ცხოვროს. არ უნდა ეშინოდეს ვინმესი პიტუშკების და მუტუშკების, ხო? ეს ხო სისულელია, ეს ხო აზრობა, ეს ხო ადამიანობა, ჩვენ ქართველები ვართ ხალხური. კენჭისყრის პროცესი მიმდინარეობს ყოველგვარი ხარვეზისა და ექსესების გარეშე, მშვიდ ვითარებაში. თითქმის 50%-მდე აქტივობა ამ მომენტისთვის დაფიქსირებული. მესტიის 40 უბანზე არის სრული სიმშვიდე, დაახლოებით 4100 მრჩეველმა გამოხატა საკუთარი ნება. ეს დაახლოებით 45%-ს იადგენს ამ დროისთვის. და ველოდებით კიდევ მეტ აქტივობას. ამ დროისთვის ლენტეხში მოქალაქეთა 46%-მა საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა. ლენტეხში 23-ე უბანზე კი ამ დრომდე არჩევნები მშვიდ გარემოში ყოველგვარი დარღვევების გარეშე მიმდინარეობს. ეს ნინი ჩუბინიძე იყო. ცოტა ხნის წინ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მორიგი შემაჯამებელი ბრიფინგი გაიმართა. შეგვიძლია მოვისმინოთ როგორია ამ დროისთვის არსებული მონაცემები. Football is at its mid-commercial activation. The Kia Sarchevno Ubnebze Movida million or has almost that hot mediatas, Rbas or that sweet media Mocheveli, that's almost the 18 telis, Hamots Daurimia said the procentia. Ziritadat Genghis Gram Sweet, the professional Garamoshim Zeldeba, Pixir Deba, Talkeuli incident Ebi, Rats Vermuacht and Scavlena, Sarchevnevis, Mimdinare Obazek, Idevert Helmovut or the Tamok Chevleps. Iaktiuron, და მივიდნენ საარჩევნო უბნებზე, ასევე მოვუწოდებთ არჩევნებში ჩართულ ყველა მხარეს, იმოქმედონ კანონმდებლობის შესაბამისად. ნუ გაავრცელებენ არასწორ და გადაუმოწმებელ ინფორმაციას და ნუ შეუშლიან ხელს საარჩევნო ადმინისტრაციას. Საარჩევნო პროცესი წარიმართოს შვიდ ვითარებაში. რაც შეეხება საზღვარგარეთ გახსნილ საარჩევნო უბანზე კენჭისყრის მიმდინარეობას, ამ დროისთვის დასრულებულია კენჭისყრა ავსტრალიაში, რამდენიმე ქვეყანაში კენჭისყრა უკვე მიმდინარეობს, ხოლო ზოგიერთ ქვეყნებში ამორჩევლები არჩევნებში მონაწილეობას ადგილობრივი დროის შესაბამისად დილის 8 საათიდან შეძლებენ. უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად წინასწარ გავრცელებული არასწორი და მანიპულაციური განცხადებებისა, თითქოს ისრაელში საარჩევნო უბანი ვერ გაიხსნებოდა, რამაც განის საარჩევნო უბანზე კენჭისყრა შეუფერხებლად მიმდინარეობს, რასაც სწორედ ცესკოს მიერ გატარებულმა ღონისძიებებმა შეუწყო ხელი, მათ შორის შეგახსენეთ, რომ ცესკომ 11 ოქტომბრის დადგენილებით შესაძლებელი გახადა კენჭისყრის დღეს სხვა სახელმწიფოში შექმნილი საუბნო საარჩევნო კომისია იმ შემთხვევაში თუ წევრთა რაოდენობა 9-ზე ნაკლები იქნებოდა, გარდაქმნილიყო სპეციალურ ჯგუფად და ჩაეტარებინა კენჭისყრა სწორედ სპეცჯგუფის სტატუსით ატარებს საუბნო საარჩევნო კომისია კენჭისყრას ისრაელში. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ინფორმაცია საჩივრებთან დაკავშირებით. Ამ დროისთვის საოლქო საარჩევნო კომისიებში შესულია 133 საჩივარი, რომელიც ძირითადად შეეხება შემდეგ საკითხებს: ფარულობის დარღვევა, მარკირების წესის დარღვევა, საჩივარი უბნის გარეთ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, აგიტაცია, უბნიდან გაძევება, დამკვირვებლის წარმომადგენლების უფლებების დარღვევა, საარჩევნო აგიტაცია კანონმდებლობის შესაბამისად, საარჩევნო ადმინისტრაცია კანონმდებლობის შესაბამისად შეისწავლის აღნიშნულ საჩივრებს და იქნება შესაბამისი რეაგირება ჩვენის მხრიდან. Გლდანში მე-60 საარჩევნო უბანში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით კომისიამ კანონის შესაბამისად იმოქმედა კენჭისყრა ამჟამად შეუფერხებლად მიმდინარეობს, თუმცა როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, დაპირისპირება უბნის გარეთ გაგრძელდა. შეგახსენებთ, რომ დაუშვებელია კენჭისყრის დღეს კენჭისყრის შენობაში ან კენჭისყრის შენობიდან 100 მეტრის მანძილზე ამომრჩევლების გადაადგილების ფიზიკურად შეფერხება, ამიტომ მოვუწოდებთ შესაბამის უწყებებს უზრუნველყონ წესრიგის დაცვა საარჩევნო უბნების მიმდებარედ იმისთვის, რომ ამორჩევლებმა შეუფერხებლად შეძლონ კენჭისყრაში მონაწილეობა. სტოკჰოლმში საქართველოს საელჩოს შენობაზე მომხდარ ვანდალურ ფაქტზე შვედეთის პოლიციამ საქართველოს ერთი მოქალაქე დააკავა. და ისევ საქართველოს რეგიონები, ამჯერად გურია, კერძოდ ლანჩხუთი, საიდანაც ლევან მორჩიაშვილს ვრთავთ ეთერში. საარჩევნო პროცესი ლანჩხუთში საკმაოდ მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. დილის 8 საათიდან 31-ე საარჩევნო უბანი ყოველგვარი შეფერხების გარეშე კანონის სრული წესის დაცვით გაიხსნა, როგორც საოლქო საარჩევნო კომისიაში აცხადებენ. აქტიურობა საკმაოდ მაღალია და ამ დროის მონაცემებით მხოლოდ და მხოლოდ ერთი საჩივარია დაფიქსირებული საოლქო საარჩევნო კომისიაში, ისიც მხოლოდ პროცედურული ხასიათის და როგორც თავმჯდომარე აცხადებს, ადგილზევე აღმოიფხვრა. საერთო ჯამში 31 საარჩევნო უბნიდან 25 შემთხვევაში ლანჩხუთის საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემის პროცედურები მიმდინარეობს ელექტრონული ფორმატით, ხოლო 6 შემთხვევაში ძველი ტრადიციული მეთოდით, როგორც აქ მოსული არჩევნებზე მოსული მოქალაქეები აცხადებენ, ისინი საქართველოს განვითარებას, ეკონომიკურ ზრდას და ასევე ევროპულ მომავალს აძლევენ ხმას, აცხადებენ, რომ ელექტრონული ფორმატით არჩევნებში მონაწილეობა საკმაოდ უადვილდებათ და პროცედურასაც ბევრად უფრო ნაკლები დრო სჭირდება, ვიდრე ძველად ტრადიციული მეთოდით ხმის მიცემის შემთხვევაში იყო. რაც შეეხება ჩვენს ოლქში მიმდინარე საარჩევნო პროცესს, მიმდინარეობს მშვიდ და წყნარ გარემოში. საჩივარი მხოლოდ ერთი შემოვიდა საარჩევნო ოლქში, რომელიც არის პროცედურული ხასიათის, საარჩევნო უბანზე მიმდინარეობდა და იქვე აღმოიფხვრა. სხვა მნიშვნელოვანი საჩივარი ჩვენ არ გვაქვს. მინდა თქვენს მაყურებელს უთხრა, რომ ლანჩხუთის საოლქო საარჩევნო კომისიაში 31 საარჩევნო უბნიდან 25 ელექტრონული წესით ტარდება არჩევნები, ხოლო 6 ტრადიციული მეთოდით. საერთო ჯამში გურიის მხარეში საკმაოდ მაღალი აქტიურობა ამომრჩევლების კუთხით, აქტიურობამ 53%-ს გადააჭარბა. ეს არის ცესკოს ოფიციალური მონაცემები, 15 საათის მონაცემები, რაც იმას ნიშნავს, რომ გურია საქართველოს მხარეებს შორის ამ აქტიურობის კუთხით არის მეორე ადგილზე. საერთო ჯამში გურიის 3 მუნიციპალიტეტში 102,900-ზე მეტი ამომრჩეველია რეგისტრირებული. ეს იყო ჩართვა გურიიდან და ლევან მორჩიაშვილი. საარჩევნო შტაბებიდან მიღებული ინფორმაციით, ქართულ ოცნებას პარლამენტში მყარი უმრავლესობა უკვე გარანტირებული აქვს. Ინფორმაცია მედიას ქართული ოცნების გენერალურმა მდივანმა გააცნო. კახაკალაძე განმარტავს, რომ ამ არჩევნებს ქვეყნისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ქვეყანა დაბრუნდება ბნელ წარსულში, თუ შეინარჩუნებს მშვიდობას და ღირსებას. რაც შეეხება ამ მრჩეველთა აქტივობას, პარტიაში 15 საათისთვის არსებულ მონაცემებზე დაყრდნობით აცხადებენ, რომ ამ მრჩეველთა უპრეცედენტოდ მაღალი აქტივობა დასტურდება, რაც რადიკალურ ოპოზიციას შანსს არ უტოვებს. კახაკალაძე აქტიურობისკენ მოუწოდებს ამ მრჩეველს, ვისაც მნიშვნელოვანია ტრადიციული ფასეულობები და ეროვნული ინტერესების დაცვა. დღეს ტარდება საპარლამენტო არჩევნები, რომელსაც ენიჭება გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. სწორედ დღეს წდება ჩვენი ქვეყანა დაბრუნდება ბნელ წარსულში, თუ შეინარჩუნებს მშვიდობას და ღირსებას, რომლის გარეშეც ქვეყნის განვითარება უბრალოდ წარმოუდგენელი და შეუძლებელია. უნდა აღინიშნოს, რომ 3 საათის მონაცემებით ფიქსირდება უპრეცედენტოდ მაღალი აქტივობა, რაც რადიკალური ოპოზიციის წარმატებას არავითარ შანსს არ უტოვებს. ადგილობრივი საარჩევნო შტაბებიდან მიღებული წინასწარი მონაცემებით ქართულ ოცნებას უკვე გარანტირებული აქვს მყარი უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში, თუმცა გვჭირდება ბოლო ძალების მოკრეფა და საარჩევნო უბნებზე კუძე კაცის მოსვლა იმისთვის, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა მივიღოთ. ამისთვის თითოეული ამ მომრჩევლის ხმას უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. ახლა არ გავაგრძელებ და არ ვიტყვი იმას, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო უმრავლესობა, ამაზე ძალიან ბევრი გვაქვს ნასაუბრები მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ თითოეულ ამ მომრჩეველს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ბედი, ტრადიციული ფასეულობების დაცვა, საქართველოს მშვიდობიანი, ღირსეული და ნათელი ევროპული მომავალი. მოდით არჩევნებზე და მხარი დაუჭირეთ ერთადერთ პოლიტიკურ ძალას, ქართულ ოცნებას, რომელიც მოწოდებულია ყველაფრის ფასად დაიცვას საქართველოს ეროვნული ინტერესები, დაიცვას ჩვენი ქვეყნის თითეული მოქალაქის ინტერესები. მოუწოდებ ყველას ხელი შეუწყონ არჩევნების მშვიდ გარემოში ჩატარებას. ხედავთ რადიკალური ოპოზიციის კუთვნილი კონკრეტული ტელევიზიებისა და კონკრეტული დაჯგუფებების კოორდინირებულ მცდელობას ხელოვნურად არეულობა შეიტანონ არჩევნების მიმდინარეობაში, რათა შექმნან ყალბი აღქმა არჩევნების მშვიდობიანი მიმდინარეობის წინააღმდეგ. ყველას შევახსენებ, რომ ნებისმიერ სამართალ დარღვევას კანონის მთელი სიმკაცრით გაეცემა პასუხი. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ თითოეულ ამ მრჩეველს აქტიურობისკენ. დღეს გაქვთ უნიკალური შესაძლებლობა თქვენი უშუალო წვლილი შეიტანოთ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისა და წინსვლის საქმეში. გლდანში დღის განმავლობაში ვითარება საარჩევნო უბნებთან რამდენჯერმე დაიძაბა. მე-60 საარჩევნო უბანზე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებაც იყო. რა ხდება ახლა და როგორია ვითარება, ამას ანუკი ჩხიკვაძე მოგვიყვება. მე-60 საარჩევნო უბანზე ახლა სიტუაცია შედარებით მშვიდია. მას შემდეგ, რაც აქ სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა, საარჩევნო ოლქის თავმჯდომარემ გააძევა გუგა გვასალია, საარჩევნო ოლქის კომისიის წევრი და შაკო კუჭაშვილი, რომელიც არის დამკვირვებელი. ახლა როგორც გითხარით, უკვე სიმშვიდეა და მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ მშვიდ გარემოში დააფიქსირონ მათი პოზიცია. გუგა გვასალიამ რამდენჯერმე სცადა გაეპროტესტებინა თავმჯდომარის გადაწყვეტილება, რომ მას არ ეკუთვნოდა, მისი განცხადებით მას არ ეკუთვნოდა აღნიშნული გაძევება და აღნიშნული ბრალდება, თუმცა თავმჯდომარემ განმარტა, რომ მთელი დღის განმავლობაში ამ ადამიანის მხრიდან არაერთხელ იყო პროვოკაციული ქმედებები და მის მხრიდან ტერიტორიაზე არაერთხელ დაიძაბა სიტუაცია. ის ყოველთვის ის წარმართავდა რეალურად ამ სიტუაციას და სწორედ ეს გახდა მიზეზი, რის გამოც საარჩევნო უბნის თავმჯდომარემ ამ ადამიანის გაძევება გადაწყვიტა. ასევე როგორც გითხარით, არის გაძევებული შაკო კუჭაშვილი, როგორც თავმჯდომარე განმარტავს დაძაბული სიტუაციის განსამუხტად მან გადაწყვიტა დაამკურებელი შაკო კუჭაშვილის გაეძევებინა ტერიტორიიდან. გითხარით ისიც, რომ გუგა გვასალიამ რამდენჯერმე სცადა ამ აქტის გაპროტესტება, თუმცა თავმჯდომარე მას არ ითვალისწინებს. Ubnidan გამაძევა კომისიის თავმჯდომარემ ისე რომ უბანზე არ ვიმყოფებოდი. ანუ რა განმიმარტა? არაფერი განმარტება არა, ჩემი გაძევების ოქმი არ არსებობს უბანზე. არ იძებნე. ეს არის პოლიტიკური დავალება. რაც გაიხსნა საარჩევნო უბანი, მოგეხსენება 26 სექტემბერს გაიხსნა. იმ დღიდან მოყოლებული ეს ადამიანი, მე პირადად არც ვიცნობი, ტელეფონით ყოველწუთიერი შეურაცხყოფებით გამოირჩეოდა, აგრესიით გამოირჩეოდა. დღეს პირველად მესტუმრავ ნახე. მანამდე ქონდა სატელეფონო საუბრები ყოველთვის და ძალიან აგრესიული პიროვნება. ის არის მაპროვოცირებული ამ ინციდენტების. ეს არის ერთი თვის მანძილზე. ეს არ არის მხოლოდ დღეს. მე დღეს ველოდებოდი მისგან ასეთ აქციას. ეს ჩემთვის უცხო არის. აი ეს წერია ზუსტად რომ აგრესიით გამოირჩევა, შლის პროცესს და ხელს უშლის ამომრჩევლებს. აქ დადგა რიგი რამოდენიმეჯერ მის გამო. როგორც უკვე გითხარით, გლდანში მე-13 საარჩევნო უბანზე ახლა სიმშვიდეა, თუმცა მთელი დღის განმავლობაში რამდენჯერმე დაიძაბა ვითარება, მათ შორის იყო სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებაც. ახლა აქ ამომრჩეველს თავისუფლად აქვს შესაძლებლობა დააფიქსიროს თავისი აზრი. აქ წარმოდგენილი ცესკოს თანამშრომლები და თავმჯდომარე ამბობს, რომ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მთელი დღის განმავლობაში იყო პროვოკაციები და სწორედ ამან განაპირობა ტერიტორიაზე დაძაბულობა. მადლობა ანუკი ჩხიკვაძეს და როგორია ვითარება გორში, როგორ მიმდინარეობს იქ საარჩევნო პროცესი, ანა ბერძენიშვილს ვთავთ პირდაპირ ეთერში. გორში საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების სიის მეათე ნომერმა გენო პეტრიაშვილმა ოპოზიციის პროვოკაციებზე ისაუბრა და თქვა, რომ ეს იყო მიზანმიმართული და ბანალური პროვოკაციები. ქართული ოცნება კი თავიდანვე ნებისმიერი სახის პროვოკაციის აღსაკვეთად მზად იყო. პეტრიაშვილი მოქალაქეებს სიმშვიდისკენ მოუწოდებს. ეს ქალაქში ძალიან მშვიდად და კარგად მიმდინარეობს არჩევნები და მინდა ჩვენს გორელ ამომრჩეველს და ზოგადად ჩვენს ქვეყნის სამომრჩეველს უთხრა მადლობა აი ამ ყველაფრისთვის და კიდევ ერთხელ უსურვო წარმატება და საერთო გამარჯვება ჩვენს ამომრჩეველს და საზოგადოებას. პროვოკაციები ოპოზიციის მხრიდან ხშირია. დღესაც ვნახეთ ძალიან ბანალური და დაცემული პროვოკაციები იყო, რასაც ხშირად აკეთებენ და მიმართავენ ხოლმე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ ადეკვატური გავცეთ ყველას, სათანადო პასუხი გავცეთ ისე, როგორც იმსახურებენ და როგორც საჭიროა. უბნების დახურვამდე 2 საათ ნახევარი რჩება, მიუხედავად იმისა, რომ გორში აქტივობა საკმაოდ მაღალია. გენო პეტრიაშვილი მოქალაქეებს მოუწოდებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებისთვის, მათ ვისაც სურს ქვეყანაში მშვიდობა, განვითარება და სტაბილურობა. პეტრიაშვილი დარწმუნებულია, რომ საქართველოს მოქალაქე ღირსეულ არჩევანს გააკეთებს. პირველ რიგში ვისაც გული შესტკივა ჩვენს ქვეყანაზე და ვისაც ჩვენი ქვეყნის წინსვლა, მშვიდობა და განვითარება უნდა, მინდა უთხრა მოუწოდო, რომ მოვძანდნენ და თავისი მოქალაქეობრივი ვალი მოიხადო და მხარი დაუჭირონ იმ ძალას, რომელიც არის ერთადერთი, ვინც მიიყვანს ევროპულ ოჯახში მშვიდობით, ღირსებით და თავაწეურს ჩვენს ქვეყანას. იმედი მაქვს, რომ ქართველი ერი ამ შემთხვევაში როგორც ყოველთვის იქნება ბრძენი და დაუჭერს ხარს აი ამ ძალიან მაგარ გულს ქართულ ოცნებას და გავიმარჯვებთ კიდევ ერთხელ, გავიმარჯვებთ ლიანად ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საზოგადოება. გორში 95-ვე საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს დილის 8 საათიდან. რაც შეეხება აქტივობას, აქტივობაც გორში ბოლო მონაცემებით საკმაოდ მაღალია და ამ დროისთვის მხოლოდ 3 საჩივარია დაწერილი. მადლობა ანა ბერძენიშვილს, ის გორიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მართველი გუნდი ოპოზიციის მხრიდან პროვოკაციებზე და დარღვევებზე საუბრობს. მართო გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიციის მხრიდან ადგილი აქვს მიზანმიმართულ დისკრედიტაციის ცდილობას. Ჩვენ უკვე ვხედავთ ოპოზიცია თუ რაოდენ ძიმე მდგომარეობაშია. Იმიტომ რომ ფაქტობრივად სალაპარაკოც არაფერი აქვს. Ეხლა ისინი რა თქმა უნდა ცდილობენ რომ ამ პროცესს რაღაცნაირად ჭრილი მიაყენონ და სრულიად უსაფუძვლო შეფასებებით შეიძლება რაღაც საჩივრების დაწერონ, გააკრიტიკონ რომელიმე უბანზე არსებული მდგომარეობა, მაგრამ ნუ ეს არის ყველაფერი თითიდან გამოწვეული შემთხვევები. Მთლიანობაში ყველა ხედავს რომ არჩევნები მიმდინარეობს 7 მდგომარეობაში სამწუხარო არის რომ ეს პირველი არ არის მათი მხრიდა ყოველთვის არჩევნებზე ასე იქცევიან და ამ არჩევნებზე ალბათ განსაკუთრებულობით გამოირჩევიან იმიტომ რომ ოპოზიცია აგებს და ეს არის სასოწარკვეთაში ჩავარდნილი გუნდის ჯგუფის მოქმედება და ცდილობენ მაქსიმალურად დესტრუქცია შექმნან და მაქსიმალური რადიკალიზმს მიმართონ სამწუხაროდ ხედავთ ოპოზიციური პარტიების მხრიდან არაერთ პროვოკაციას იმისთვის რომ მათ რაიმე ფორმით შეძლონ და ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების არჩევნის გაკეთებას რა თქმა უნდა ნათელია ყველასთვის ის რომ ქართული ოცნება დღეს კიდევ მორიგ დამარჯვებელ გამარჯვებას მოიპოვებს და საქართველოს მოქალაქეები კიდევ ერთხელ რიგით მეცხრე ჯერ დაუჭერენ მხარს ქართული ოცნების პოლიტიკას და რა თქმა უნდა ყველა ამ სპეკულაციას არავითარი შედეგი არ აქვს. Ხედავთ რომ დილიდან არის საკმაოდ მაღალი აქტივობა. Მოქალაქეები მოდიან და ამ თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით აძლევენ ხმას. Თვითონ მოქალაქეები წუნდებიან თუ რამდენად ორგანიზებული, დაცული და კონფიდენციალური არის მათი ხმა და მიცემის პროცესი. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყოველი უსუსური მცდელობა ოპოზიციისა რომ ჭრილი მიაყენოს არჩევნების მიმდინარეობას რა თქმა უნდა განწერულია, იმიტომ მოქალაქეები და დამკვირვებლები მათ შორის ხედავენ, რომ არჩევნები მიმდინარეობს 7 ნორმალურ და ორგანიზებულ გარემოში. მესამეობანთან ვარ მოსული რა, ეს რაღაც დამკვირვებლები არის, ყვირილი, წეველი, არაფერი არ ხდება, აბსოლუტურად არ არის სიწყნარია. Აი სამი ადამიანი დგას და გაყვირის რომ იქ 100 მეტრში უნდა იდგეს ვიღაც მოხუცი ქალი უნდა გადაწიონიკით. Აქ ვინ ცხოვრობს იმათ უკივიან და ექმნიან ესეთ აჟიოტაჟს. თელ ქვეყანაში უნდათ ეგეთი აჟიოტაჟი შექმნა. Ხალხის გამოყვანა დღეს რაღაც განცხადებები გეთება რომ თვითონ იმარჯვებს ოპოზიცია. მე აუცილებლად საპირისპირო სურათს მიიღებენ. და აქედან გამომდინარე აი ეს ხალხი ვინც დღეს უბნებთან დგას და აბსოლუტურად უმიზეზოდ ყვირს და აბსოლუტურად. Აი ეს ხალხი უნდათ რომ მე საღამოს შეკრიბონ და რომ ერთად იყვირონ. რადიკალური ოპოზიცია მათი აქტივისტები ცდილობენ რომ შექმნან ხმაური შექმნან ისეთი ვითარება სადაც თითქოს არის არეულობა, თითქოს არის უწესრიგობა, კონფლიქტები, ეს ჩანს რომ არის ორკესტრირებული ქვეყნის მასშტაბით და ემსახურება ერთადერს რომ როგორმე ამ არჩევნების დისკრედიტაცია მოახდინონ და ეს საბოლოო ჯამში არის ოპოზიციის მოსალოდნელი მარცხის ნაწილი, რისთვისაც ისინი წინასწარ ემზადებოდნენ, სურთ რომ არჩევნებს გადააბრალონ, საარჩევნო ადმინისტრაციას გადააბრალონ და ისევ ხალხს გადააბრალონ საკუთარი მარცხი. Ასე რომ მოუწოდებ ყველას განსაკუთრებით ჩვენს თანამოქალაქეებს რომ არ აყვნენ არანაირ პროვოკაციას 7 გარემოში 7-დან მისცენ ხმა გააკეთონ თავისი არჩევანი და ეს არჩევნები თელმა საქართველოს თელმა ქვეყანამ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის და არავის არ უნდა მივცეთ საშუალება რომ ძირი გამოუთხაროს ამ საერთო მიღწევას და საქართველოს დემოკრატიულ მიღწევას რასაც არჩევნები ქვია. ოპოზიციაზე რა თქმა უნდა ჩვენ დიდი ხანია გვაქვს ჩამოყალიბებული აზრი და მოსახლეობა და ჩვენმა ხალხმა ძალიან კარგად ნახა რომ ოპოზიცია არ ზრუნავს არასოდეს ჩვენი ხალხის ინტერესებზე, მათი თავარი მისია და დავალება არის უცხო სახელმწიფოების ინტერესების გატარება ჩვენს ქვეყანაში. ისინი არ ზრუნავენ საქართველოს ინტერესებზე და ბუნებრივია იციან რომ მარცხდებიან და მარცხდებიან მორიგ ჯერზე. და მე მათ ურჩევდი რომ შეეგუონ წინასწარ აი ამ მორიგ დამარცხებას და ჩვენი ხალხის გამარჯვება ერთად ვიზეიმ. მე არ მეგულება ადამიანი რომელიც ხმას არ მისცემს და არ დაუჭერს ზოგადად ჩვენი ქვეყნის მშვიდობას და განვითარებას. მე არ გამოურიცხავ რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით რომ ბევრი ადამიანი შეიძლება იყოს შეცდომაში შეყვანილი აი ამ პროპაგანდის გამო რომელიც მიმდინარეობს თქვენი ტელევიზიის საშუალებით და ამ ცრუ ოპოზიციის ტყუილებით და მთელი წლების განმავლობაში მიმდინარე ცრუ კამპანიების შედეგად რა თქმა უნდა მათ შეესაძლოა იქონია გავლენა, მაგრამ მე კიდევ გავიმეორებ რომ ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მე მჯერა ღრმად ვარ დარწმუნებული რომ დღეს მისცემს ხმას მშვიდობას და ქვეყანა გაიმარჯვებს. Აი ეს და მე გირჩევდით ყველას, მე ვურჩევ ოპოზიციას, მე გირჩევ თქვენ რომ შეეგუოთ ჩვენი ხალხის გამარჯვებას, შეეგუოთ მშვიდობის გამარჯვებას, შეეგუოთ სიმართლის გამარჯვებას და ომის და ბოროტი ძალების დამარცხებას. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ოპოზიციის პროვოკაციებზე საუბრობს. მამუკა მდინარაძის განცხადებით ისანში საარჩევნო უბნებთა ადამიანთა ჯგუფები გადაადგილდება, რომელიც ფიზიკურად უპირისპირდება ამ მომრჩევლებს და აქტივისტებს. როგორც გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ მე გავაკეთე მოსალოდნელ პროვოკაციებთან დაკავშირებით ბრიფინგი. ჩავატარე. ერთ-ერთი პუნქტი, რაც მე მაშინ მოუყევი წინასწარ საზოგადოებას, იყო გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც მოდიოდა ნაცმოძრავებიდან. Რომ ისინი აპირებდნენ ადამიანების მოსყიდვას საიმისოდ, რომ შემდეგ მომხდარიყო ვიდეო კადრების გავრცელება, ანუ სქემა იყო ასეთი, რომ უნდა მოესყიდათ, უნდა მოეძებნათ ვინმე ქართული ოცნების რიგებში, ვისაც გადაუხდიდნენ ფულს და თქვენ შეგიძლიათ ეს კადრები ამოიღოთ, რომელიც შემდეგ სხვას დაარწმუნებდა, ან თვითონ გააკეთებდა ამას, რომ ჩაყრიდან შეაცურებდა ბიულეტენებს საარჩევნო ურნაში ან ელექტრონულ აპარატში და ამას შემდეგ გადაიღებდა ვინმე კვლავ ნაცმოძრავებიდან და ეს ვიდეო კადრები გავრცელდებოდა. და იქნებოდა ბუნებრივია ასეთი პროვოკაცია დადგმული ერთ-ერთში, როგორც იმ დღეს ვილაპარაკე. ერთ-ერთში დადასტურდა თუ ის კადრები ნამდვილია, რაც ვრცელდება მარნეულიდან. ჩვენ ამის მოკლებას კიდევ ვატარებთ, დავასწრებთ მოვლენებს, თუ ეს კადრები ნამდვილია, პირობას ვაძლევ რომელი პარტიის ან რომელი, არ ვიცი, NGO სექტორი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს, ეს ჩვენი იქნება თუ სხვისი არ აქვს მნიშვნელობა, რომელი პარტიის წარმომადგენელი არ უნდა იყოს, დაიჯდება უმკაცრესად ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ სქემაში მიიღებს მონაწილეობას. წარმოუდგენელია მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ კამერების წინ დაადგეს ადამიანი, ნახევარ თუ 1 მეტრში კამერა უღებდეს და ესე ყრიდეს იმ უბანზე, სადაც არ არის ელექტრონული არჩევნები და ასეთი რამდენიმე ათეული უბანია ქვეყანაში მხოლოდ, წარმოუდგენელი რომ კამერის წინ ესე ყრიდეს და იცოდეს, ხედავდეს, შეუძლებელია რომ ვერ ხედავდეს ეს ერთი. ანუ ეს არის სპეციალურად გაკეთებული. და სამწუხაროდ, თუ ეს კადრები ნამდვილია და ახალია, იქ მონაწილეობას იღებს ქართული ოცნების დეპუტატი საარჩევნო უბანზე და იმის გამო რომ ჩვენი ღრმარწმენით, მე პირადად დარწმუნებული ვარ ამაში, ის იღებს მონაწილეობას ქვეყნის არევის გეგმაში, რომ ეს კადრები გავრცელდეს და შემდეგ ლეგიტიმაციის პრობლემები იყოს. ვერავინ ვერ შეუქმნის ასეთი დადგმული სპექტაკლებით, რომელშიც სამწუხაროდ იღებს ადამიანი მონაწილეობას, რომელსაც ჩაიდრა პირდაპირ მავნებლობა საქართველოს სახელმწიფოს და მისი კონსტიტუციური წყობის და უსაფრთხოების წინააღმდეგ, შესაბამისად პირობას ვაძლევთ ყველას და დარწმუნებული ვარ, ეს იქნება დამოკიდებულება სამართალდამცველების და სამართალდამცავი ორგანოების დაიჯება უმკაცრესად ყველა, ეს ის ადამიანი იქნება თუ ყველა სხვა, ვინც კიდე მომავალში დღის განმავლობაში ამას მოიფიქრებს, იმიტომ რომ ეს არის საბოტაჟი პირდაპირი გაგებით. აქედან გამომდინარე, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ და მოვუწოდებ ყველა ადამიანს, ვისაც კიდევ შეიძლება ქონდეს განზრახული, ასეთ სპექტაკლებში, ასეთ რაღაც სიბინძურეში, დაბიოფეიკების დადგმაში მოვუწოდებ და მიაწვდინეთ ყველას ხმა, ვინც არ არის ტელევიზორთან, ვინც არ არის სოციალურ ქსელთან, გაავრცელეთ მაქსიმალურად ყველას ვთხოვ. ეს ინფორმაცია მოგიწოდებ ჟურნალისტებს, რომ მიაწვდინონ ყველას ხმა, რომ თუ მსგავს დანაშაულში, ხაზგასმით ვამბობ, დანაშაულში მიიღებენ მონაწილეობას, მათი დამცველი არ იქნება არავინ და მით უმეტეს არ ჩვენ. ისინი დაიჯებიან კანონის მთელი სიმკაცრით. ნაცმოძრავობის სცენარია. რამდენიმე დღის წინ გავაკეთე ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და ეს ამბავი, რაც დღეს მოხდა, ერთ-ერთში შეგიძლიათ ნახოთ, ერთ-ერთში წინასწარ მოუყევი საზოგადოებას. ერთ-ერთში დადასტურდა და მოუწოდე იმ დღესაც ყველას, რომ ამაში არ მიიღოთ მონაწილეობა. ნაცმოძრავობის ტელევიზიები დასდევენ ჩვენს კოორდინატორებს, რომ მათ აქვს სია. მეგობრებო, უნდა გავიგოთ ბოლო-ბოლო რომ სიის ქონა არ არის არანაირი დანაშაული. პირიქით მოვუწოდებ რომ ჩვენი მომხრეების სიები, რომლებიც მათ შედგენილი აქვთ ჩვენი პირადად ჩემი მათ შორის მითითებების, თხოვნის თუ დავალებების ჩვენ აქტივისტებმა გვსაუბარი შესაბამისად უნდა კონდეთ დიახ ჩვენს აგიტატორებს, ჩვენ კოორდინატორებს და მათ უნდა უზრუნველყონ ამით ამ სიის შესაბამისად ამ მომრჩევლების მიყვანა. ეს არის ლეგიტიმური საქმიანობა. რატომღაც სულ მალავენ ამ სიებს, რატომღაც სულ გაურბიან ამ ნაცზონდერებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობთ, ერთ-ერთი დავალების მიმცემი თუ თხოვნის გამხმოვანებელი შიდა სტრუქტურულ სიტუაციაზე ვამბობ, პარტიულ სტრუქტურაზე ვამბობ, მეც ვარ, როგორც აღმასრულებელ მდივანი. ჩემი უშუალო დავალებითაც ხდება ის, რომ ხდება ამ მომრჩევლის მობილიზება, სრულად ვიღებ ამაზე პასუხისმგებლობას და სრულად იღებს პარტია ქართული ოცნება პასუხისმგებლობას, რომ აქვს მილიონზე გაცილები დიდი სია, აი ეს თუ კოორდინატორს არ ეკნა ხელში შევეხმიანები მილიონზე მეტ ამორჩევებს. მილიონზე გაცილები დიდი სია და ისინი ეხმიანებიან, უზრუნველყოფენ მათ გამოცხადებას, ზოგ შემთხვევაში თხოვენ, ზოგ შემთხვევაში ტრანსპორტირებასაც კი თავაზობენ თუ ის ვერ ახერხებს დროზე საარჩევნო უბანზე მისვლას. ეს არ არის დარღვევა. ეს არანაირი დარღვევა არ არის. ყველა შეუძლია საკუთარი ამომრჩეველი დაამობილიზოს და ეს არის ლეგიტიმური აქციელი. ისანი სამგორის რაიონში მე-9 და მე-11 საარჩევნო უბნებზე ცოტა ხნის წინ ხმაური იყო. მომხდარის დეტალებს მარიამ ბუღაძე მოგვიყვება, ის გვერდება პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთიანი შუალედით ხმაური და დაპირისპირება იყო ისანში ორ სხვადასხვა ლოკაციაზე, სადაც აქტიურად მონაწილეობდა ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ლევან ხაბეიშვილი, როგორც თვითმხილველები გვიყვებიან, ყველაფერი მე-9 უბანთან დაიწყო, სადაც ოპოზიციური პარტიების დამკვირვებლებმა, რომლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ გამჭვირვალობის წინააღმდეგ აქციებში, ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად სცადეს, რომ უბანზე მყოფი ამომრჩევლებისთვის პროვოკაცია მოეწყოთ, რასაც ჯერ სიტყვიერი, შემდეგ კი ფიზიკური დაპირისპირება მოყვა. მე-9 უბნიდან მათ მე-11 უბანთან გადმოინაცვლეს. თვითმხილველების თქმით ისინი ცდილობდნენ აქაც, რომ მოეწყოთ პროვოკაცია და აშკარა იყო ეს ყველაფერი, თუმცა სამართალდამცველებმა შეძლეს და განეიდრალეს სიტუაცია და ახლა გეტყვით, რომ ადგილზე უკვე სიმშვიდეა. ხაბეიშვილი გადმოხდა მანქანიდან და შემოვარდა უნდა და დააბევა უნდა და უბნის და არ მიეცა პოლიციამ საშუალება. ზემოთ დაარბია უბანი, დაიჩეხეს ბიჭები, იჩხუბეს და მე იქიდან წამოსული აქამდე შემოვსვლა. თავით ახლები მე-9 უბანზე დამკვირვებლები მარიამ დოლიძე, მარიამ გუნავა, ნატალი ყიფშიძე დილიდანვე პროვოკაციებს აწყობდნენ. და მოაწყეს, რა თქმა უნდა, პროვოკაცია, რომელიც არჩევნო უბანს არ ეხებოდა, ეხებოდა ადგილობრივ ბიჭებს. ხაბეიშვილი ჩვენს პოლიციას აყენებდა შეურაცხყოფას და პასუხს თხოვდა მომხდარზე. ფიზიკური დაპირისპირება იყო. დაპირისპირების დროს მოხვდნენ შეჯახებაში და ისეთი სცენები მოაწყეს, რომ ვითომ დაშავდნენ. ხაბეიშვილმა გადმოინაცვლა აგერ ამ უბანზე, მე-11 უბანზე გადმოინაცვლა, ალბათ ისევ პროვოკაციის მოწყობისთვის, მაგრამ პოლიციელები უკვე მობილიზებულები იყვნენ. ვრცელდება ინფორმაციაც, რომ შესაძლო მომხდარის შემდეგ იყვნენ დაკავებულებიც, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერ ინფორმაცია არ დაუზუსტებიათ და ველოდებით მათგან ოფიციალურ განცხადებას. თვითმხილველები კი ამბობენ, რომ მისნის ოლქში დღეს ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როცა ოპოზიციის წარმომადგენლებმა სცადეს პროვოკაციები უბნებთან და რასაც მოყვა ჯერ სიტყვიერი, შემდეგ ფიზიკური დაპირისპირება. ეს მარიამ ბუღაძე იყო და როგორია ვითარება რაჭაში, სადაც მთელი დღის განმავლობაში იყო სიმშვიდე, ამას მარიამ ლორთკიფანიძე გვეტყვის. ამბროლაურში საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი ამომრჩევლის თითქმის 57%-მა მოიხადა. ციფრები ადასტურებს იმას, რომ მოქალაქეთა აქტივობა საკმაოდ მაღალი არის მუნიციპალიტეტში და ასევე მაღალი არის ინტერესი საპარლამენტო არჩევნების მიმართ. 54 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გვეუბნება, რომ საარჩევნო პროცესი გრძელდება მშვიდ ვითარებაში და ამ დროისთვის კომისიაში არ შესულა რაიმე ტიპის დარღვევის შესახებ საჩივარი. რაც შეეხება გადასატან ყუთებთან დაკავშირებით ინფორმაციას, ამ მიმართულებითაც პროცესი კანონის სრული დაცვით მიმდინარეობს. მოვედი არჩევნებზე, რომ დავაფიქსიროთ ჩემი აზრი, ხმა მივესწრებ შვიდობას, თავისუფლებას, კეთილდღეობას, Electronic chatter darchino ila ყველაფერი იყო ძალიან იოლი. Ხმის მიცემა მიმდინარეობს მშვიდ გარემოში, ჯერ საჩივრები არ დაფიქსირებულა არც ერთი საჩივარი საოლქო და არც საარჩევნო კომისიაში და არც საოლქო საარჩევნო კომისიაში, ნუ ველოდებით შემდეგ აქტივობას. Გადასატანის საარჩევნო ყუთებს რაც შეეხება, დაიწყო უკვე გარკვეულმა ნაწილმა უბნებზე შემოსვლა, გარკვეული ნაწილი დაბრუნდება, იქაც რა თქმა უნდა ჩვენი ინფორმაციის თანახმად ხდება ყოველწუთიერი მონიტორინგი მოკლედ ამ ადამიანებთან, შვიდ გარემოში მიმდინარეობს იქაც ხმის მიცემა და რა თქმა უნდა კანონით დადგენილ ვადაში 7 საათამდე მოხდება გადასატანის საარჩევნო ყუთების დაბრუნება უბანზე. Არჩევნები მიმდინარეობს ელექტრონული მეთოდით. Არის მშვიდი ვითარება, ამ ელექტრონულ აპარატებს ძალიან იოლად აუღეს ალღო და მიმდინარეობს 7% არანაირი დარღვევა არ გვაქვს ამ დროისათვის. კენჭისყრის პროცესი მშვიდ ვითარებაში გრძელდება ონის მუნიციპალიტეტში, სადაც ბოლო მონაცემებით საკუთარი პოზიცია ამომრჩევლის 53%-მა დააფიქსირა. მადლობა მარიამ ლორთქიფანიძეს. 5 საათის მონაცემები შეაჯამა რუსთავის მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ. რუსთავში მოქალაქეების აქტივობა საკმაოდ მაღალია. საკუთარი არჩევანი უკვე ამორჩეველმა 50%-მა დააფიქსირა, რაც 54100 ამორჩეველია. რაც შეეხება საჩივრებს, ამ დროისთვის რუსთავის მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიაში მხოლოდ 2 საჩივარია დაწერილი, სხვა დარღვევებს ადგილი არ ჰქონია. ხმის მიცემის პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს. Როგორც თქვენ აკვირდებით, თქვენც ჩემთან ერთად ხართ ჩართული პროცესში და კარგად ხედავთ, რომ ძალიან მშვიდ გარემოში, ძალიან გამჭირვალედ სთავაზობს სერვისი საუბნო საარჩევნო კომისია თითოეულ ამომრჩეველს. 2 საჩივარია ჯერ ამ ეტაპზე დაფიქსირებული საარჩევნო კომისიაში. ეს არის უშუალოდ, მინდა გითხრათ, 39 უბანზე, ნუ ჯერ არც რომ მქონია, ბოლომდე გავცნობოდი, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ ვადები ამის გასაცნობად, რომ 39 უბანზე გარეთ 100 მეტრის იქით უბნის ტერიტორიიდან იყო რაღაც 5-6 ადამიანის თავშეხრა, რაღაც ესეთი მონახაზი საჩივარია. ძალიან მარტივი და მე მგონი უსაფრთხო პროცესი იყო და მშვიდი გარემო. მისაღებია 21 საუკუნეში ელექტრონული არჩევნები. დღეს მთელი დღის განმავლობაში ქართული ოცნების ოფისში იმართება მართველი გუნდის წარმომადგენლების და ლიდერების ბრიფინგები. ისინი საუბრობენ კონკრეტულ დარღვევებზე, მათ შორის უკანონო აგიტაციაზე და დეзинფორმაციებზე, რომელიც ვრცელდება. მოხდა მყისიერი სწავლა და ამ საკითხის ხობის პირველ საარჩევნო უბანში მისული იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხობის ორგანიზაციის თავმჯდომარე ვიტალი ყორშია. რომელსაც შელაპარაკება მოვიდა ქართული ოცნების კოორდინატორ ნატა გაბისონიასთან. ვიტალი ყორშიამ ნატა გაბისონიას სახის არეში დაარტყა ხელი და ინციდენტი, კონკრეტული ინციდენტი მოხდა საარჩევნო უბანთან განთავსებულ მიკროავტობუსში. მოხდა მყისიერი რეაგირება, 112-ში შევიდა შესაბამისი განცხადება და პოლიციამ უკვე განახორციელა საკითხის შესწავლა და ამ საკითხის მსვლელობას რა თქმა უნდა მივადევნებთ თვალს. რაც შეეხება კონკრეტულ დარღვევებს, წარმოგიდგენთ ინფორმაციას უკანონო აგიტაციის თაობაზე. გუშინ საღამოს რუსთავში სხვადასხვა უბანზე მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა სააგიტაციო მასალის კერძოდ 5 ნომრის წარწერა და ასევე პლაკატების გაკვრა, რაც წარმოადგენს კანონმდებლობით განსაზღვრულ დარღვევას. გამომდინარე იქიდან, რომ საარჩევნო უბნებიდან 25 მეტრის რადიუსში აკრძალული აგიტაციის წარმოება საჩივრებით დაიწერა თითოეულ უბანზე ამ საკითხთან დაკავშირებით. ლაგოდეხში 31 უბნის გარეთ 9 ნომრის გულსაბნევით მოძრაობდა მოქალაქე ხვიჩა კუზიბაშვილი, რაც წარმოადგენს, რა თქმა უნდა, დარღვევას, რადგან აგიტაცია წარმოებს საარჩევნო უბნის 25 მეტრის რადიუსში. ფაქტზე განხორციელდა შეტყობინება 112-ში და კომისიაში დაფიქსირდა საჩივარი. ქუთაისში საარჩევნო უბანზე ლელოს წარმომადგენელი ეკა ცარციძე, რომელსაც 9 ნომრის მაიდენტიფიცირებელი გულსაბნევი ეკეთა, ახდენდა აგიტაციას, რის გამოც დაიწერა საჩივარი და ის გაძევებულ იქნა უბნიდან. ადგილი აქვს არაერთ დეзинფორმაციის შემცველ კამპანიას. კერძოდ პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლები აქტიურად ავრცელებენ ვიდეოკადრებს, თითქოს ფოთში, ქუთაისსა და ბოლნიში ადგილი აქვს ამ მომრჩევლის მოსყიდვას, რაც სიცრუეს და დეзинფორმაციას წარმოადგენს. Მათი გავრცელებული ვიდეო მასალიდანაც დგინდება, რომ არანაირ მოსყიდვის ფაქტს ადგილი არ აქვს, თუმცა მსგავსი დეзинფორმაცია ამ მომრჩეველზე გავლენის მოხდენისა და არასწორი აღქმების ჩამოყალიბების მორიგი ცდილობა. Tabulas informatsiit Kaspis sopel fermashi განთავსებულ 24 საარჩევნო უბანში მამაკაცმა სცადა ქალის პირადობის მოწმობით ხმის მიცემა, რაც იქ მყოფმა დამკვირვებელმა დააფიქსირა. სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ დედაშვილს მისულ საარჩევნო უბანზე ხმის მისაცემად აერიათ პირადობის მოწმობები და შვილმა დედის პირადობის მოწმობა მიაწოდა რეგისტრატორს. Კიდევ ერთხელ მოცემული ფაქტის გავრცელება წარმოადგენს დეзинფორმაციას და მიზანმიმართული დისკრედიტაციის მცდელობას. რაც შეეხება სხვა გამოვლენილ დარღვევებს. ნაც ტელევიზიების ჟურნალისტები, განსაკუთრებით TV1, აქტიურად არის დაკავებული უბნებზე და მის მიმდებარე ტერიტორიებზე მივარდნებითა და ხელის შეშლის ფაქტებით. ისინი ხელს უშლიან თავიანთი საქმიანობით საარჩევნო კომისიის საქმიანობას და აგრეთვე გამოვლინდა კონკრეტული ფაქტები. კერძოდ, ქუთაისში მე-7 უბანზე ქართული ოცნების კოორდინატორებს TV1-მა მინივენში წაართვა სიები. განხორციელდა შესაბამისი შეტყობინება 112-ში. აქვე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნო, რომ კოორდინატორებს უფლება აქვთ, რომ მაქსიმალურად მოახდინონ ამ მომრჩევლის მობილიზება, ეს კანონდარღვევას არ წარმოადგენს. ეს არის კანონით განსაზღვრული შესაბამისი უფლებამოსილება და არავის არ აქვს უფლება, რომ მათ კონკრეტული დოკუმენტაცია სია იქნება ეს თუ სხვა სახის ინფორმაცია, რომელიც ამ პროცესში არის მნიშვნელოვანი, იმისთვის რომ მობილიზება მოხდეს ამ მომრჩევლების, რომ ვინმე წაართვას და ეს წარმოადგენს შესაბამის კანონდარღვევას, რაზეც ჩვენ ყველა შემთხვევაში რეაგირებას მოვახდენთ. კანონდარღვევა დაფიქსირდა საარჩევნო პროცესში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელ დავით კირკიტაძის მხრიდან, რომელმაც ამ მომრჩეველს მითითება ხმის მიცემის პროცესში მისცა. მას დამკვირვებელმა შენიშვნა მისცა ამის გამო და უთხრა, რომ მსგავსი რამ დაუშვებელია, თუმცა დამკვირვებლის გაფრთხილებას პოლიტიკოსი არ დაემორჩილა. ჩუღურეთის პირველ უბანში ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციის საქართველოს მომავლის აკადემიის წარმომადგენელი სისტემატურად ფოტოებს უღებდა ამ მომრჩევლებს საარჩევნო ყუთთან. ეს ორგანიზაცია ერთ-ერთი იმ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციათაგანია, რომელიც ჩვენი კვლევებით ხილებულია როგორც პარტია ახალთან დაკავშირებული სადამკვირვებლო ორგანიზაცია და ვხედავთ თუ როგორი ფორმით ახორციელებს მისი დამკვირვებელი პროცესებში ჩარევას. ნაცმოძრაობის წარმომადგენელი გოჩა შარაშენიძე ოზურგეთის სოფელ ბახვის მე-15 საარჩევნო უბანზე ცდილობდა საარჩევნო კაბინაში შესვლას და მოქალაქისათვის შესაბამისი მითითებების მიცემას. ოზურგეთის 38 უბანზე ხრიალეთში უბნიდან გააძევეს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გელა ხომერიკი, რომელიც ყვირილით შევარდა საარჩევნო უბანში, სადაც მაგიდების გადაადგილება და ხელს უშლიდა კომისიის მუშაობას. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ნანა ტავლელიშვილი გააძევეს გლდანის მე-60 უბნიდან. ამ მომრჩეველს ხვდებოდა ეს ადამიანი ართმევდა პირადობებს და ატყუებდა, თითქოს მათ არ უნდა მიეცათ იმ კონკრეტულ უბანზე ხმა, რის შედეგადაც მან შეძლო, რომ 3 ამ მომრჩეველი გაებრუნებინა უბნიდან. აქვე დაფიქსირდა საზღვარგარეთ, კერძოდ ბრიუსელსა და სტოკჰოლმში, საარჩევნო უბნებზე, რომლებიც მოგეხსენებათ, რომ გახსნილი არის საქართველოს საელჩოს შენობებში, ვანდალიზმის კონკრეტული ფაქტები და წარმოდგენილი მასალა ამაზე მიუთითებს. აქვე გვინდა გაცნობოთ, რომ ამ დროისთვის ფაქტიურად 6 საათი არის გასული, რაც საარჩევნო უბნები გაიხსნა და საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, რომ ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 3000 საარჩევნო უბანი არის გახსნილი, მხოლოდ და მხოლოდ 102 საჩივარი არის დაფიქსირებული. რაც 3000 უბანთან მიმართებაში მიუთითებს მხოლოდ ერთზე, რომ საარჩევნო პროცესი ძირითადად მიმდინარეობს მნიშვნელოვანი ექსცესების გარეშე, გარდა იმ 2 შემთხვევისა, რომლის შესახებაც საზოგადოებამ გაიგო და ჩვენ აბსოლუტურად ჩვენთვის მიუღებელია კიდევ ერთხელ ის ფაქტი, რაც მარნეულში ფიქსირდება და ნებისმიერი პირი კიდევ ერთხელ მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი. თუ კი გაბედავს რომ კანონის წინააღმდეგ წავიდეს და საარჩევნო პროცესებს კანონდარღვევით ხელი შეუშალოს, კანონის წინაშე უმკაცრესად დაიჯდება და პასუხს აგებს. Arts opozicias და არც მათ მოკავშირე არასამთავრობოებს არ აქვთ კონკრეტული პასუხი კითხვაზე აღიარებენ თუ არა ცენტრალური საარჩევნო კომისიის შედეგებს შეგვიძლია მათი განცხადებები მოვისმინოთ. Пиратесоба იქნება იმდენად დიდი საქართველოს პროევროპული არჩევანის და შესაბამისად ოპოზიციისთვის რომ ივანიშვილი უძლური იქნება ამ შედეგის წინაშე. Გამოცხადდეს ჯერ ცესკოს შედეგები და ამის შემდეგ ნახოთ არჩევნები ჯერ არ დასრულებული, ამაზე ნაადრევია ჯერ საუბარი. Ცესკოს შედეგებს ვაღიარებთ თუ არ ვაღიარებთ, გაჩნია იმას თუ ცესკო როგორ გათვლის ხმებს. Ჩვენ გვაინტერესებს ხალხის ნება. Ჩვენ არ გვაინტერესებს ბიძინა ივანიშვილმა რა ჩაიფიქრა ცესკოს, რა დაავალა, რა თქმევინ, არ გვაინტერესებს. Საერთოდ არ მაინტერესებს ამ წუთას ცესკოს შედეგები. Ედვასად. Ჩვენ მივიღებთ ყველაუბრიდან მონაცემებს და ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემები უნდა ემთხვეოდეს იმ ოქმებს რომელიც შემაჯამებელი ოქმები იქნება. Ჩვენ ხო ყველა ოქმი გვექნება, შესაბამისად იმას უნდა დაემთხვეს ცესკოს შედეგიც. ხა სხვა რამე რო გამოაქვეყნოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ რა? ვინმეს აკვალდებულება არა. მე ვაღიარებ იმას, რაც რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი. Ჩვენ არ ვართ ის სუბიექტი, რომელიც აღიარებს ან არ აღიარებს. Ჩვენ ვაკურდებით პროცესებს და ჩვენს შეფასებას საარჩევნო პროცესების თაობაზე უკვე მოგახსენებთ მაშინ, როდესაც დასრულდება არჩევნების კენჭისყრის პროცედურები და მოხდება შეჯამება მთელი დღის განმავლობაში გამოვლენილი დარღვევების შესახებ. გერმანელი დამკვირვებლის შეფასებით ხმის მიცემის ელექტრონული სისტემა შეცდომის დაშვების რისკებს გამორიცხავს. ულრიხ სინგერის არჩევნო პროცესს მარნეულში დააკვირდა საერთაშორისო დამკვირვებლის თქმით, იქ ამორჩეველი საკუთარ არჩევანს თავისუფალ და მშვიდ გარემოში აკეთებს. მარნეულში ხმის მიცემის პროცესი შესანიშნავად მიმდინარეობს. Ყველა, ვისაც სურს ხმის მიცემა, თავისუფლად აკეთებს ამას. ერთ-ერთი პიროვნება არასწორად მოვიდა საარჩევნო უბანზე და გადაამისამართეს შესაბამის უბანზე, რაც სწორი ქმედება იყო. არანაირ დარღვევას ადგილი არ ქონია. მშვიდად მიმდინარეობს ყველაფერი. ძალიან კარგი შთაბეჭდილება მრჩება. აქტივობაც საკმაოდ მაღალია. ეს არის თავისუფალი არჩევნები. კენჭისყრა ფარულად მიმდინარეობს. ხმის მიცემას აქ არავის აიძულებენ და ვერც აიძულებენ, ეს შეუძლებელია. ფიქრობ, კარგი იქნება თუ კი ამ ელექტრონულ სისტემას გერმანიაშიც დავნერგავთ. ძალიან კარგია რომ ხმები ორჯერ დაითვლება და ეს კიდევ უფრო მეტად გამორიცხავს რაიმე შეცდომის დაშვების რისკს. ამ წუთებში კი ირაკლი ყობახიძის ბრიფინგი იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ პირველ რიგში რომ დღეს წარდება გადამწყვეტი არჩევნები, რეფერენდუმის თვალსაზრისით არჩევნები, რაც ძალიან კარგად აქვს გააზრებული საქართველოს მოსახლეობას და სწორედ ამიტომ აბსოლუტურად ლოგიკურია ის, რომ დღეს ფიქსირდება ძალიან მაღალი აქტივობა. Პრაქტიკულად მეორდება ის სურათი, რაც ჩვენ გვქონდა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში 2018 წელს. მე მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, თითოეულ ამორჩეულს გამოვლენილი მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობისთვის. Თითოეული ამორჩევლის ხმა არის მნიშვნელოვანი იმ გამარჯვებაში, რასაც ქართული ოცნება მოიპოვებს. Ამ გამარჯვებამდე არის დარჩენილი სულ რაღაც 2 საათი. რაც შეეხება საარჩევნო გარემოს, თქვენ ხედავთ, რომ მთლიანობაში არჩევნები წარიმართება მშვიდობიან ვითარებაში, მშვიდ გარემოში. საქართველოში არის მთლიანად და ასევე საზღვარგარეთ შექმნილი 3111 უბანი და ამ 3111 უბნიდან არჩევნები მშვიდად წარიმართება 3100-ზე მეტ უბანზე. იყო რამდენიმე უბანი, სადაც კონკრეტული ტელევიზიების, კონკრეტული ჟურნალისტები კონკრეტულ დაჯგუფებებთან ერთად, მაინც ერთად აღმოჩნდებოდნენ ხოლმე და იქ ირეოდა ვითარება. თუმცა ბოლო 1 საათია ამ კუთხითაც სასაბელური და ვითარება აღარ არის, ასე ვთქვათ, უბნებზე ასეთი ცდილობები და იმედი გვაქვს რომ შემდეგი 2 საათის განმავლობაში არჩევნო პროცესები სწორედ ასე გაგრძელდება. Კიდევ ერთხელ გამიმერებ რომ თლიანობაში არჩევნები წარიმართება 7 გარემოში 3111 უბნიდან 3100 უბანზე არჩევნები წარიმართება 7 ვითარებაში, სადაც კონკრეტული ჟურნალისტი და კონკრეტული დაჯგუფება არ იყო წარმოადგენილი, ყველგან არჩევნები წარიმართებოდა აბსოლუტურად 7 ვითარებაში. რაც შეეხება თვითონ ჩვენს მოლოდინებს, ჩვენ უკვე გვაქვს გარანტირებული დიდი უპირატესობით დამაჯერებელი გამარჯვება, ამას მოწმობს ის მონაცემები, რომლებიც არის წარმოდგენილი, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო მაღალი ამბიცია, ჩვენ გვინდა მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაც ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ არის გარანტირებული. ჯერ კიდევ არის არჩენილი 2 საათი, მოსასვლელი ალბათ 200,000-ზე მეტი ამომრჩეველი, შესაბამისად არის საჭირო თითეული ამომრჩევლის მობილიზება, კუციკაცი იმისათვის, რომ ჩვენ არამხოლოდ დამაჯერებელი გამარჯვება მოვიპოვოთ ამ არჩევნებში, არამხოლოდ დიდი უპირატესობით მოვიგოთ და მოვიპოვოთ მყარი უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში, არამედ ასევე მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა, რაც არის ჩვენი პოლიტიკური ამოცანა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ ჩვენს ამომრჩეველს, რომ მაქსიმალურად გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე და იმოქმედონ მაქსიმალური პასუხისმგებლობით საკუთარი ქვეყნის წინაშე. და ბოლოს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის გადამწყვეტი არჩევნები, სასწორის ორ მხარეს დგას ომი და მშვიდობა, ამორალური პროპაგანდა და ტრადიციული ფასეულობები, ქვეყნის ბნელი წარსული ერთ მხარეს და მეორე მხარეს დგას ქვეყნის ნათელი ევროპული მომავალი. აქედან გამომდინარე, პასუხისმგებლობაც არის ძალიან დიდი. კიდევ ერთხელ მოვუწოდებ, რა თქმა უნდა, თითოეულ ამორჩეველს მაქსიმალურად მობილიზდნენ და გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე. რაც შეეხება იმ ამორჩეველს, რომელიც უკვე გამოცხადა უბნებზე, უკვე გააკეთეს საკუთარი არჩევანი, მათ კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავხატო. Batono Irakli, 7 საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საუბრობდით თქვენს და მმართველი გუნდის სხვა წევრებიც, თუმცა ისმის კვლავ ბრალდებები, ამჯერად გითხავთ კონკრეტულად ლევან ხაბაიშვილის ბრალდებაზე, რომელიც ამბობს, რომ მის აქტივისტს ფიზიკურად გაუსწორდნენ, თუმცა აქ ერთი საინტერესო დეტალი არის ისიც, მათ შორის, რომ ეს ადამიანი, რომელსაც ის ამბობს, რომ მისი აქტივისტი აღმოჩნდა მისი პირადი დაცვის თანამშრომელი. და ამასთან დაკავშირებითაც გააკეთდა მართო გუნდში დღეს კომენტარები. დაცვის თანამშრომელი თვითონ დასწავიყოფილა გამოდის. არ ვიცი რა კომენტარი გავაკეთო ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იყო შემთხვევები, რამდენიმე შემთხვევა, რამდენიმე უბანი და სამწუხაროდ ისე ხდებოდა ხოლმე, რომ ერთი და იგივე კონკრეტული ჟურნალისტები, ერთი და იგივე კონკრეტული დაჯგუფებები ხდებოდნენ ერთად და იქ ხდებოდა მაინც-მაინც არეულობა. თუმცა ეს იყო მხოლოდ რამდენიმე უბანი, მთლიანობაში ქვეყნის მასშტაბით ყველა უბანზე 3100-ზე მეტ უბანზე არჩევნები წარიმართება 7 გარემოში, რაც არის მთავარი და მნიშვნელოვანი. გამარჯობა. ბატონო ირაკლი. ტელეკომპანია ფორმულა. შეიძლება დააცადეთ. საუბრობდით იმის თაობაზე, რომ 2 საათი დარჩა არჩევნებამდე, ეს ვიცით 200,000 ამომრჩეველი დაახლოებით, რომელსაც ამბობთ არჩევნო უბანზე. Სადოთ კითხვის დასმა. Რას აჩვენებს პრაქტიკა ზოგადად, როდესაც 2 საათი არის დარჩენილი კენჭისყრის დასრულებამდე, ამ დროს აქტივობა იმატებს თუ პირიქით, რადგან თქვენი ამბიცია და მიზანი არის საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება, ამიტომ მაინტერესებს რა ხდება ასეთ დროს როგორც წესი. გააჩნია ცოტა რთულია პროგნოზირება გამომდინარე იქიდან, რომ იყო მაღალი აქტივობა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ალბათ 200,000 ამორჩეველი დაახლოებით გამოცხადდება საარჩევნო უბნებზე მომდევნო 2 საათის განმავლობაში, ამ 3 საათის განმავლობაში უფრო სწორად 17 საათიანი აქტივობის დაფიქსირების შემდეგ, ასეთ შემთხვევაში გადასდება 2 მილიონს უკვე ამორჩეველთა რაოდენობა და რაც მეტი იქნება აქტივობა, მით უფრო მყარი იქნება ჩვენი გამარჯვება. შესაბამისად, თითეული ამორჩევლის ხმა არის მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ალბათ 2 მილიონს უნდა გადასდეს ამორჩეველთა რაოდენობა, რაც მეტი, მით უკეთესი. ეს არის, რა თქმა უნდა, საერთო დამოკიდებულება. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვთხოვ ამორჩეველს, რომ მაქსიმალურად გამოვიდნენ საარჩევნო უბნებზე. გამარჯობა, ტელეკომპანია ფორმულა, გურამ როკავა. ბატონო ირაკლი, დაუსჯელობის სინდრომზე მინდა გკითხოთ, თუ გახსენდებათ 12 წლის განმავლობაში თქვენი მმართველობის პირობებში საარჩევნო დარღვევების გამო კონკრეტული გამოძიება, რომელსაც შედეგი ჰქონდა, აი მაგალითად მარნეულის მაგალითზე მინდა გკითხოთ 79 უბანზე, სადაც საარჩევნო ყუთში ჩაყარეს ბიულეტენები, ეს კადრი ხომ ნახეთ? ნახეთ ეს კადრი? კი, ნახეთ. ხო, თქვენ ამბობთ, რომ აი ჟურნალისტების რამდენიმე მედიის ჟურნალისტების მიერ არის მოკლედ მხოლოდ ეს აღწერილი. არა, მე საუბარი მქონდა არეულობაზე, რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტს. ამასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა დღეს. Წარსულში თუ გახსენდება დაუსჯელობის სინდრომი მინდა რომ აი გამარტოთ რატომ არის ჯებიან თქვენი მომხრეები რომლებმაც წარსულში ასეთი დანაშაულები არაერთხელ ჩაიდინეს და შედეგი არ გვინახავს გამოძიების რატომ აფარებთ მათ ხელს და რატომ არის ეს დანაშაული წახალისებული. Დეტალურ ინფორმაციას არ მოგიდგენთ თქვენ პროკურატურაში და განსაკუთრებით სამინისტრო ჩვენ ანგარიშებს ვაბარებდით ამ თემასთან დაკავშირებით მათ შორის ევროსაბჭოს მე თვითონ ვიყავი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში დელეგაციის ხელმძღვანელი როდესაც პირადად ვიყავი ჩართული ამ ყველაფერში დეტალურად ვაბარებდით ანგარიშებს ევროსაბჭოს სადაც წარმოდგენილი გაიხსენოთ ასეთი ფაქტი არ ბევრი იყო ანუ ათეულობი შეგიძლიათ როდის დაისაჯა საერთოდ არ მახსოვს იყო ათეულობით სისხლის სამართლის საქმე და იყო ამ ათეულობით საქმიდან Albat ნახევარზე მეტი მაინც, სადაც ბოლომდე იქნა მიყვანილი გამოძიება, სადაც მიწებულები არ გახსოვთ ახლა რომ გაიხსენოთ. საიდან და მახსოვდეს იყო ახსოვდეთ ეს სისხლის სამართლის დანაშაულია ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ანგარიში იყო წარმოქმნილი საჯარო ინფორმაცია. არის საჯარო ინფორმაცია, ამიტომაც ალბათ ერთი მაინც უნდა გახსოვდეთ. მე რატომ უნდა მახსოვდეს კაცო, იყო საჯარო ინფორმაცია. ქვეყნის მეტაური ხართ ბატონო ირაკლი, პასუხისმგებელი ხართ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე. თან ძალიან პროფესიული საკითხიც არის. 1 წამით 2020 და 21 წლის დარღვევები მე რატო უნდა მახსოვდეს სათითაოდ ხო თავის დროზე იყო წარდგენილი ანგარიში ევროსაბჭოს წინაშე და შეგიძლიათ იხილოთ ეს ანგარიში სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ფაქტები არ მახსენდება დაახლოებით რაც იყო სტატისტიკა იყო გამოძიებები და მათ შორის პასუხისმგებლობის საკითხი დადგა კონკრეტული ადამიანების ათეულობით ადამიანის ჯერ რანაირად უნდა მახსოვდეს ფაქტები არარელევანტური კითხვაა. Რატომ არ უნდა გახსოვდეს? ბატონო ირაკლი, ქვეყანას ხელმძღვანელობთ. მე უნდა მახსოვდეს, რომ მოქალაქე გიორგი გიორგაძე იმის ქარელის მუნიციპალიტეტის სოფელ უნდა გახსოვდეთ. აი, კაი, კი ბატონო. მადლობა. კი ბატონო. მადლობა. კი ბატონო. 2012 წელს ახსოვდათ თქვენი გუნდის წევრებს ასეთი დარღვევების შესახებ. დეტალურად გქონდათ ინფორმაცია, როცა ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში ზუსტად ასეთი სისტემის დასრულების დაპირებით, რომ ასეთ სისტემას დაასრულებდა, რომ უგუნებთან კრიმინალები არ დადგებოდნენ დასაშინებლად, თქვენ ეს პირობა გაიცით. თქვენ მაშინ საერთოდ არ იყავით ამ გუნდში, მაგრამ ივანიშვილმა გასცადა იგივე სისტემა გადაიფორმეთ, გააძლიერეთ და კიდევ უფრო მეტ ზეწოლას ახდენთ მოსახლეობაზე. ამ გუნდში ვიყავი 2011 წლიდან. რა დაპირებაც გაიცა, ის დაპირება შესულდა და მე მინდა შეგახსენოთ რა დანაშაულებს შადიოდა თქვენი პოლიტიკური პარტია, რომელიც ბატონო ირაკლი, მაშინ 2012 წელს მე-9 რიგზე მუშაობდი და ამ დანაშაულებს ისევე ვამხელდი, როგორც ახლა ვამხელ ამ დანაშაულებს. ჩვენი პარტია არა, მე მაშინ 2012 წელს მე-9 რიგზე მუშაობდი. გახსოვთ ვისი იყო ეს ტელევიზია? გახსოვთ ვისი იყო ეს ტელევიზია? მე-9 არხი. გავიგე, თუ არ ინერგია. გამოგიგზავნით ლინკებს ჩემი რეპორტაჟები, სადაც ნაციონალურ მოძრაობას ვამხელდი ამ სისტემაში და ახლაც გამხელთ. იგივე საკითხებს ნაციონალური მოძრაობის სისტემა გადაიბარეთ, გადაიფორმეთ, გააძლიერეთ და აშინებთ ხალხს იგივე მეთოდებით. ასეთ რაღაცებს შეიძლება ლაპარაკობდეს მხოლოდ ამ პარტიის წარმომადგენელი. 2012 წელს მე-9 რიგზე მუშაობდი და ვაკეთებდი ამაზე რეპორტაჟებს. მე გადმოხვედით ნაცმოძრაობაში. ეხლა მინდა გითხრათ. იმიტომ ბატონო ირაკლი, თქვენ გადაიბარეთ იგივე სისტემა და მე გადმოვედი კიდევ თქვენ გადაიფორმეთ ნაციონალური მოძრაობის სისტემა და მე გადმოვედი ნაციონალურ მოძრაობაში. იგი თქვენ გადახვედით ნაცმოძრაობაში. მადლობა. თქვენ სისტემა გადაიბარეთ. თუ დამასწრით მე გეტყვით ახლა რა არ გადავიბარეთ ჩვენ. თქვენი პარტია როცა იყო ხელისუფლებაში, მაშინ კლავდა ქუჩაში ახალგაზრდებს 150 ახალგაზრდა მოკლეს მარტო ქუჩაში. სულ 100-ზე. მე ამაზეც ვაკეთებდი რეპორტაჟებს. მე რატო ხარ მაგვარდიაში ახლა? ფორმულაზე რა თქვენ რატომ გადაიბარეთ ნაციონალური მოძრაობის სისტემა? კაი. რატომ გადაიფორმეთ მათი მოსამართლეები, რომლებსაც ამ სისხლიან საქმეებზე გამოქონდათ განაჩენები, რომელიც ზუსტად იმ ხელისუფლების პირობებს აწყობდა. თქვენ რატომ გადაიფორმეთ იგივე მოსამართლეები, ბატონო ირაკლი? ვინც ამ სისხლიან დანაშაულებზე განაჩენებს გვიცხადებდა. თქვენ ხართ ამ პოლიტიკური პარტიის წევრი დღეს, წარმომადგენელი, მხარდამჭერი, თქვენ მუშაობთ პარტიულ ტელევიზიაში და ამით თქვენ რასაკეთებთ იცით, თქვენ გინდათ ხელისუფლებაში დააბრუნოთ სწორედ ეს სისტემა, რეჟიმი, რომელიც 150 ნაციონალური მოძრაობის მოსამართლეები გყავთ. ამ პარტიის წევრი ხარ, კაცო, რაზე მელაპარაკე? ნაციონალური მოძრაობის გადავედით შემდეგს. ნაციონალური მოსამართლეები გყავთ. ხო, ამ პარტიის წევრი ხარ. ნაციონალური მოძრაობის მოსამართლეები გყავთ სისტემაში. ეს ისტერიკა არის ერთ-ერთი რამის შედეგი, რომ იგი გასათიშია. Just a moment. Microphones mitisha. Თქვენი ისტერიკა არის ერთ-ერთი რამესთან დაკავშირებული, თქვენ ძიმედაგებთ არჩევნებს და ორ საათში რო შეხვდებით, ამაზე შევჯერდებით საბოლოოდ. მადლობა. Hello, my name is Simone Brunner. I'm a reporter for German newspaper Die Zeit. Please allow me to ask you a question in English. There were reports today that violence broke out at some polling stations, that there were some irregularities. The president just recently said that she was unable to reach the interior minister, and she was everyone asking to refrain from violence, and that the elections can be held up in a normal democratic way. How do you comment on that? Yeah, so I have made some couple of comments about that. So there was some violent incidents at different precincts, couple of precincts, and at all those incidents there was the same journalist present with the same group of violent crowd. And there was a violent crowd of the opposition. They were going to specific precincts together with these journalists, and the violence was happening there. Luckily, we managed to avoid kind of severe incidents. And currently, the entire kind of environment is fully peaceful. And in general, if you summarize the environment for these elections, we have 3,111 precincts in Georgia. And out of these 3,111 precincts, in more than 3,100 precincts, there is a fully peaceful environment. But there are a couple of precincts with the presence of this specific journalist and this specific group of violent crowd. And they were undertaking this kind of violence in specific locations, and that's it. When we talk about the president and the minister of interior, here we have the government, which is responsible for addressing the incidents. We are in charge of that, and we are doing our best in order to prevent the environment from the incidents in the future. So we are responsible for that, not the president of Georgia. We have a parliamentary system, like in Germany, and you know how this system works. So we are responsible for that, and we managed to address the incidents properly with our interference. Thank you. Არაფერი არის 4 უბანი სულ აღმოსავლეთის ხარეს, არის ავსტრალია, იაპონია და შემდეგ. Სულ ასეთი 4 უბანია, სადაც თითოეულში სადღაც 40-50 ამორჩეველი მონაწილეობს და თქვენიც იცით, რომ საერთო სურათი საზღვარგარეთ უბნებზე არის ხოლმე ასეთი, საზემო არაფერი არ აქვს, ბუნებრივია. Ოპოზიციას წინა შემთხვევაში ძალიანობაში საზღვარგარეთ ქართულმა ოცნებამ აიღო 30%, თუმცა თქვენ გახსოვთ, რომ იქაც დამაჯერებლად გამოიმარჯვა ქართულმა ოცნებამ. Ამ შემთხვევაშიც ჩვენ გვაქვს არა, რეალობაა, მაგრამ საზეიმო არაფერი აქვს. ხვდებით რა შეასაქმე? არა, სადღაც რომ მოიგებ 20 ხმით, ამაზე რო ზეიმს იწებ, ხო, ნუ სასოციალურ მდგომარეობაში იყენებ, ბუნებრივია, საკუთარ თავს, ეს არის და ეს. ანუ არის რამდენიმე უბანი, ჩამში 200-მა მრჩეველმა მიიღო მონაწილეობა, ორ საათში ვილაპარაკებთ, რამდენ უბანზე წააგებთ საქართველოში. მადლობა. არ არის რელევანტური, სადაც ჯამში 200 ამორჩეველი მონაწილეობდა, 200 არ იყო 100 ამორჩეველი მონაწილეობდა ჯამში, შესაბამისად არავითარი განზოგადების საშუალებას არ იძლევა ეს უბნები. 3000-ზე მეტ უბანს წააგებთ თვლიანობაში, ეს ამას ნახავთ 2 საათში. პრეზიდენტის განცხადებასთან დაკავშირებით მან თქვა, რომ შინაგანსაკუთარ მინისტრთან დაკავშირება სადამ და ასევე სამთავრობო ხაზიც არ მუშაობდა და მას სურს დაკავშირება, იმიტომ რომ უფრო მეტი რეაგირება მოხდეს სამართალდამცველების მხრიდან სამართალდამცველებთან დაკავშირებით და გულისხმობს საარჩევნო უფლებთან რა დაპირისპირებებიც იყო. რას უპასუხებთ პრეზიდენტს, ნედან ის სურს რომ აპასუხებენ შინაგანსაკუთარ სამინისტროში? არაფერი არ ესაქმება სალომე ზურაბიშვილს შინაგანსაკუთარ სამინისტროსთან, არც შინაგანსაკუთარ მინისტრთან. ეს არის საპარლამენტო რესპუბლიკა. ამ საპარლამენტო რესპუბლიკაში არსებობს ვერტიკალი, არსებობს მთავრობა, არსებობს სისტემა, სუბორდინაციის სისტემა ამ სისტემაში და ამ სისტემას პატივი უნდა სცეს Salome Zurabishvili is Argos Holme Constitucias, Tumsa, Amchentuashi, Masaravitari, Scott Sasholeba, Arikneba, Rom, Zavides, Canonista, Gandolobis, Zinalda, Zalian Martivadaris, Ak Sakme, Telian Beres Ganlobas, Salome Zurabishvili, Ahalisebda, Zaladobas, Da, Ahlamis in Yangis Remlebi, Bonabria of Sarari Centers. But on Irakli, im incident with Angamundinara Kit Hatras, we saw bread done teletris Garmel Vashsa, Robin Cartuliot, the Bisliter, a bit rest coin delete Kutrom, well opposite Surma Partiam, Sabolot, Sesco Shetags, Pativunda, Sesta Ariaros. Ramden at Hilu, the opposites, Mridams, Gavs, Comedebs, Mitumetes, such head out, Teltras Gamobashins, Gavs, Provocatio, Comedebs, Quenishapas, Pitcom, Rocker Sheets, Lebagan with her this morning, Bim Shantavashi, two opposite Serial, Tamarts Deba, Saktoshi, Ramolin, Tongo. Mamma Snahota Saved. Or some Sachi, no Matisha de Knebazalian Zime, Tar at Konamatareko Pat Hirseba, Misatus Rom, Agiaron, Archanabis, Shedegabi. Marcert Partias, Arax, Hirseba, Arcerti parties leaders Arax Hirseba, Shesamisat, Mazalian, Kaujir Deba, Chegon, Archanabshi, Marskstan, Amhela Marsks, Zalian Mastabur Marsksemaks, Mesauber, Shegnebula Darvasahelep, Cipreps, Schoba Ikneba, Ukiduresat. Didi, da Mashtabori, Cartulos Nebasada, Ertian Collector, Atsmozrobas, Shoris, Ratkona Matka Ujir Debat, Shegon, Amars, Sakutari, Hirsepis Depicity, Armis Semsmat, Amis Sasholebas, Tumsa Matka da Satswadi Araris, Realurat, Rogorgak Zeldeba, Processebi, Arts Archunebis Mogabis Resursi Arakta, Shesabamisat, Arakt, Arts Kuchis Resurski, Derthovetkorum, Archunebis Mogabasasta. Kuchasas ჭირდება ერთეიგივე რესურსი. ეს არის ხალხის ხარდაჭერა. დღეს ქართული ხალხი სწორედ იმიტომ გამოვიდა ასე მობილიზებული სარჩენობნებზე, რომ მათთვის არის კატეგორიულად მიუღებელი ის ამორალური სახეები და ამორალური ძალები, რომლებიც დღეს წარმოადგენენ რადიკალურ ოპოზიციას. შესაბამისად, მათ არ აქვთ არც არჩევნების მოგების რესურსი და არც ქუჩის რესურსი. დავაზუსტებ შედეგებია უცნობია და არ ვიცით ხომ ორი საათი თქვა რა რეალურად თქვენი პროგნოზი გაქვთ აი რასაც გისმენთ ეხლა თუ ოპოზიცია არ აღიარებს არჩევნებს მაშინ რა ხდება ქართული ოცნება შედის პარლამენტში და ერთპარტიული პარლამენტი იქნება რაც თქვა წინა შემთხვევაში იყო საფრთხე ხო ამის 2020-ის შემთხვევაში ანუ იგივე გვჭირდება თქვა 19 აპრილის შეთანხმება შარმიშელის ჩამოსვლა ანუ რა სურათ ცელოდება მაშინ ქართულ საზოგადოება დღეს ამ არჩევნებში ჩვენ კი მადლობა მკითხველისთვის ჩვენ ჯერ კიდევ 2021 წელს ვთქვით, რომ არც ერთ შემთხვევაში აღარასდროს აღარ გავაფორმებთ ისეთ შეთანხმებას, როგორც იყო 19 აპრილის შეთანხმება, რომელიც გულისხმობდა კონსტიტუციური ჩარჩოდან ქვეყნის გასვლას. Შესაბამისად, არც ერთ შემთხვევაში არ შევალთ ამ ტიპის მოლაპარაკებებში. თავარია, რომ პარლამენტი იქნება ლეგიტიმური. მაშინაც გახსოვთ 2021 წლის ეგრეთ წოდებული კრიზისი იყო ხელოვნური კრიზისი. არ არსებობდა კრიზისი ქვეყანაში. მასე ნებისმიერ ქვეყანაში შეუძლია ოპოზიციას არ აღიაროს არჩევნების შედეგები, არ შევიდეს პარლამენტში. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს კრიზისს არავითარ შემთხვევაში. პარლამენტი იქნება ლეგიტიმური, ის იქნება ლეგიტიმურად არჩეული, არ იქნება არავითარი მოლაპარაკებები, არავითარი ახალი აპრილის შეთანხმება. თუ არ შემოვლენ პარლამენტში მით უკეთესი. რა უნდა პარლამენტში გვარამიას, ხოშტარიას ჩაფარიძეს ბოკუჩავას რა უნდათ მათ პარლამენტში ისინი ხო საქართველოს უმაღლესი საგანგულო ორგანოსთვის სრულიად შეუფერებელი სახეები არიან ხო რა უნდა სალომე სამადაშვილს პარლამენტში რა უნდა გრიგოლ გეგელიას საბა ბუაძეს თაზო დათუნაშვილს რა უნდათ ამათ პარლამენტში რაც ნაკლები შემოვა პარლამენტში მით უკეთესი მადლობა